ანუ string-ით რომ შემოვიტანს text-ს უნდა ავდგეთ და მერე უნდა შევამოწმოთ ამ ტექსტის არის ნახე char წერტილი is number და ამას უნდა გადავცეთ text 0. text 0 არის პირველი ასო. თუ char წერტილი is number თუ დააბრუნა, მაშინ შევა if-ში. და დაუბეჭდავთ, რომ პირველი ასო არის რიცხვი. და ყოველ სხვა შემთხვევაში პირველი ასო გამოდის რიცხვი. ეხლა რო შევიტან სიტყვაზე text პირველი ასო არ არის რიცხვი და თუ შევიტანე მაშინ პირველი ასო არის რიცხვი. ან შეგეძლო მეორენაირად გექნა თუ არ მოძებნიდი is number მეთოდს უბრალოდ ამდგარიყავი და ეს text 0 შეგედარებინა ყველა რიცხვისთვის აი ეს. ან text 0 არა მარტივი ის არის ბევრი. არის ეს და ასე შემდეგ. ანით ყველა შეტანილი. ხო. რაც შეეხება მერამდენი დავალებას, მეორე დავალებას. ან უნდა გაგერკვია რომელი, ანუ ჯერ უნდა მიუკვდარიყავი, ან უნდა დაფიქრებულიყავი, რომელი წლები არის ნაკიანი, ანუ 4 ჯერადები არის ნაკიანი. და მე უბრალოდ უნდა გენახა ეს რიცხვი რენდომად აღებული 0-დან 0-17-მდე იყო თუ არა 4 ჯერადი. თუ იყო ნაჩვენე იყო ნაკიანი და კიდე რაღაც წესები აქვს, რომ 100 ჯერადი არ არის ნაკიანი და რაღაც რა, ანუ ვიკიპედიაზე რო ნახავდი როგორ არკვევენ ნაკიან წელს, მიხვდებოდი. 4 ჯერადი უნდა იყოს და კიდე მე მგონი 100 ჯერადი არ არის. 400 უნდა იყოს. აჰა. პლუს 400 ყოველი მეოთხე წელი ისედაც მაგრამ ვიკიპედიაზე ნახე ზუსტად. კაი 2012-იც 400-ზე იყავდა და 2012 როგორ იყო 400? არა, არ იყო მაგრამ ნაკიანი ხო იყო? 2000. კაი, წინა წელი ნაკიანი ხო იყო? 2016 იყო ნაკიანი. მე 2016 400-ზე არ იყო. არა, მასშტაბი. ნუ კაროჩე, რაღაცა წესი იყო, შეიძლება ეხა შენ გეშლება 400. საფეგმიტია ის როგორ არის, 400-ზე იყოფა და 100-ზე არ უნდა იყოფოდეს, ანუ 400-ზე თუ იყოფა 100-ზე ყველა. ანუ აღარ და 1700-ზე არ იყოფა 400. წელი 1800-ზე, 1800-ზე, 1900-ზე არ არის. არის. 4 ჯერადი ასეულებში გადადის. 400-ზე იყოფა და 100-ზე არ იყოფა. ეგ წელი არ არის ნაკიანი. აი აქ წერია 1800-ზე, რასაც გიონა. არის ნაკიანი. აი სასტავ ნახეთ, ნაკიანი წელიო არის ყოველ 4 წელშიო, მაგრამ ყოველ 100 წელში ვახტებითო. Unless the year is ანუ თუ 400-ზე იყოფაო, მაშინ არ ვახტებითო. თუ არ იყოფა 400-ზე და 100-ზე იყოფაო, მაშინ ვახტებითო. აი ახლა 2100 წელი არ იქნება. არ იქნება, ზუსტად. ანუ 3 პირველ უნდა შემოწერა 400-ზე უნდა ყოფილიყო 100-ზე და 400-ზე. არა, 4-ზე უნდა გაყოფილიყო, მაგრამ თუ 100-ზე იყოფოდა და 400-ზე არ იყოფოდა, მაშინ გადაახტებოდი, მაგრამ თუ 100-ზე იყოფოდა და 400-ზეც იყოფოდა, 400-ზე თუ იყოფა ცალსახად ნაკიანი. მაშინ ტოვებდი, ზუსტად, ხო. მაგდენ მე არ ვიცოდი ის არ არის პრობლემა, ქულას დაგაკლებ პროსტა. ვინაიდან არ იცოდი? არ არის პრობლემა. პროსტა თუ ნახავდი, შეგააკეთებდი. და უნდა დაგვებეჭდა, დაწერთ კოდი, რომელიც მოხმარების შემოწმება 3-ზე, ჩვენ თუ რომელიც გავაკეთოთ, რომელიც ორი რომელიც წერია. ავარ წერია. მოკლედ, უნდა დაგეწერა მეთოდი, რომელიც მიიღებდა 3 რიცხვს და დააბრუნებდა აქედან ამ 3 რიცხვიდან მინიმალურს. ეხლა რო გავარკვიოთ, მოდი არ გვინდა ეგ მეთოდის შეიძლება გააკეთებ შენ რო ნახავ მეთოდის ლექციას. მაგრამ ჩვენ გავარკვიოთ მასივში ჩაყრილი, ლისტში ჩაყრილი მეთოდებიდან, ლისტში ჩაყრილი რიცხვებიდან, რომელი არის მინიმალური. ამისთვის რაღაც მარტივი კოდი დავწეროთ. ანუ ჯერ ავიღოთ ვაფშე ლისტი. მე უთხრათ, რომ ამ ლისტში ჩაყაროს რამდენი რიცხვი? 3. არა. 20.
ოღონდ რენდომ რიცხვები ჩაყაროს. ნოლიდან, არა, 10-დან 100-მდე იყოს. და მერე ავდგეთ და მეთოდი გავაკეთოთ. მინიმალურის გასარკვევი მეთოდი. ამ მეთოდს გადავაწოდოთ ინტების ლისტი. და მერე ამ მეთოდმა ადგენს ამ ინტების ლისტში გადაიაროს, ნახოს რომელია მინიმალური და დაგვიბრუნოს, კი არა, დაბეჭდოს კონსოლში. და ამას გავაკეთებ ესე. ვიტყვი რომ თქვათ პირველივე რიცხვი არის ისა რა ქვია. არის მინიმალური. და მერე ავდგები, გადავყვები ყველა ელემენტს. და რომელი ელემენტიც იქნება ნაკლები იმ მინიმალურ რიცხვზე, იმ ელემენტს გავხდი მე უკვე მინიმალურს. ესე იგი, თავიდან ვამბობ, რომ თქვათ პირველივე ელემენტი არის მინიმალურია, მერე გადავყვები ყველა ელემენტს და რომელიც იქნება იმ მინიმალურზე ნაკლები, იმას გავხდი მერე მინიმალურს. და საბოლოო ჯამში იმ მინში დამრჩება მინიმალური. ანუ min swatch. საბოლოოდ ჩავარნილი იქნება მინიმალური რიცხვი. და მერე ავდგები და ანუ რო გადავული ამ მთლიან მასივს და ბოლოს ანუ ჩავყრი ყველა მინიმალურ რიცხვს, რომელიც იმ კონკრეტულ რიცხვში აწერია, იმაზე მინიმალური იქნება, ამ მინში დამრჩება საბოლოო ჯამში მინიმალური რიცხვი. რომ მორჩება მთლიანი ციკლის დღიდან და ყველა რიცხვს რო გადავყვება და ბოლოს ავდგები და ამას დავუვიწყებ. ეგ არის და ეგ. ეხლა ავდგები და ამ მეთოდს გამოვიძახებ დავლა void main-ში და ამ მეთოდს გადავაწვდი იმას, რასაც ელის, ანუ ინტების ლისტს. ანუ დავწერ მეთოდის სახელს და ფრჩხილებში გადავცემ პირდაპირ ინტების ლისტს სახელით. და მოკლედ იზავს თავის საქმეს თვითონ და აი 11 ყოფილა თურმე მინიმალური რიცხვი, რომელიც ნახა ხო, ну რატომღაც 20-ის დაბლა სულ პირველივე რიცხვი. ანუ დაგენერებული 10-დან 100-მდე. ну შემიძლია ის რიცხვების დავწერო, რასაც აგენერებს. ეხლა ამჭირდება. ხო. მიხდი ხო? სამ თუ ვერ. ანუ მეთოდი გავაკეთე, ეს ცოტა უფრო გართულებული ვარიანტია იმის, რაც დავლებაში. დავლებაში უფრო მარტივი. просто სამი რიცხვი უნდა შეატანო მოხმარებას. თუ უნდა დააგენერო აღამოს. აქ უკვე ლისტზე არის საქმე. ანუ ესა ეხლა რო გთხოვოთ რომ მაქსიმალური იპოვეთო, რას გადააკეთებით? აჰა, აქ ჩავწერ max, მერე? ამით არაფერი არ შეიძლება. ხო, მართალი ხარ მეტოვი. თუ მეტია, არა, იყოს მინიმუმი რა მნიშვნელობა აქვს. ესე იგი 103 ყოფილა ყველაზე მეტი. 109, 97 და ასე შემდეგ. ხო, რა ჩახუთხარით რომ 100-მდე იყო. 100. 100-მდე. მივხვდით ესე იგი. კიდევ ვის გაქვთ დავალებასთან დაკავშირებული კითხვა? აქეთ ფლანგმა არაო, თქვენ მეგობრებო? ბათ, შენ რო ჩამიგდე დავით, ხო არ გინდა ვნახოთ, თუ პროსტა ჩამიგდე? არა, დავა. პროსტა ჩავა. კაი. გიო შენ? რა, ისეთ დაფრი გავიჩინე ბაზართან. ის კითხვა რაც გქონდა შენ. ესე იგი, გიოს გქონდა? ხო. გიოს გქონდა ესეთი კითხვა. რო მოკლედ მაქვსო ისინი რო არ შუქს რომ მაქვსო რა მაქვსო რა თქვი? მომხმარებლების იუზერები და თანამშრომლები. და ტელეფონის ნომრები მქონდა შეტანა, მინდა და ერთ წუთში გამიტანა ყველა. და მქონდა ტელეფონის ნომრების წილი. და უნდა რომ ამ იუზერების ტელეფონის ნომრები და იმპლოიერის ტელეფონის ნომრები ჩაიყარა ერთ წუთში. ანუ ამ შემთხვევაში პრობლემა იჩნდებოდა რა? ესე იგი, ამას რო ექნება აქ user ID, ამას რო ექნება აქ phone-ი და მე ამის ID-საც რო ამასთან დავაკავშირებ და ამის ID-საც რო ამასთან დავაკავშირებ. პრობლემა იჩნდება ის, რომ აქ ჩაიწერება 1, ხო? და ეს ერთი არ მოწონება აქედან არის თუ აქედან. ID-ები ერთ და იგივე და იმედაცი იქნება. ხო, ეგ პრობლემაა. ნომერი რამდენი იქნება? მაშინ ან პირიქით უნდა დავაკავშიროთ, ან ტიპი გავაკეთოთ.
ტიპი? ხო და რავი, გავაკეთე. ამდენ წვალებას ამას სამი გავუკეთებ და ამას სამი გავუკეთებ. აქ კიდე მე ტიპით აკვირე, ხო, რა როგორია. ხო, ну ანუ აქ ტიპი გავუკეთა და წერდა სიტყვაზე ერთიანს თუ ჩაწერდა, იუზერებიდან იყო და ნომინალს თუ ჩაწერდა აქედან. და ანუ იქედან მე მომიფიქრე და ანუ ტიპით აკავშირე რა, საით რომელი ცხრილიდან იყო ის მომხმარებელი. ეონლაინად შეიძლება. და შენ როგორ ხვდები? ანუ მე ამას ავგებოდი და მარტივ ვიზრდი ესე. ამას გავუკეთებდი ცალკე user phones და იმას ცალკე employee phones. ანუ შენ ასე გქონდა. ეს user და employee რო user კატეგორიაში გაიტანოს ანუ მე საერთოებიაც რა არის? ორი კიდე სხვა თემა. employee-ები ხო აი ეს და პირდაპირ თაიფით მომენიშნა ორივე იქნა ნუ თუ ამას რამე დამატებითი აქვს user-ისგან, მაშინ იმას წაჭერს. იმას რაღაცები user-ის რაღაცები განსხვავებული აქვს employee-ის ბევრი განსხვავებული რაღაცები რა. ანუ ჯერ პირველი ქონდა ის რომ user-ი ნუ კარგი, ბევრია თუ ცოტა. 3-4 ხო, რავი. ანუ როგორც გინდა ისე შეიძლება გადაწყვეტო. მე ვიზავდი ეს. ამას სახე გავუკეთებდი და იმას კიდე წავდი. აუთენტიფიკაციას თუ ერთი და იგივე ერთი მასში აკეთებს ერთი ფორმიდან user-ის და employee-ის ორ სქელზე მიმართო ჯობია ეს მიმართო. არა, იგი ასნა. მაშინ პროცედურა უნდა დაწერო და კიდე სახე გა. შეიძლება вообще ID-ები იმას გავუწეროთ, თქვათ user და იმას შეიძლება. აუ, რავი, ამდენ ჩაეში. შეიძლება. თუ პრობლემა თუ ის პრობლემა არ წარმოიდგენს რომ რიცხვი კომისიას მაგრამ ბოლოს თემაზეც დავუდგე. ნუ თუ რაღაც თუ განსხვავებულია ბევრი რაღაცეები და მართლა ორი განსხვავებული ტიპია, მაშინ ორი ცხრილი უნდა გქონდეს. მაგრამ თუ რაღაცეები ბევრი საერთო აქვს, მაშინ user-ში ერთ ცხრილში ჩავყრიდი და მე რაც განსხვავებული აქვს, იმას ცალკე გავიტანთ. საერთოდ ესე შვრებიან ხოლმე. მაგრამ თუ ძალიან ბევრი რაღაც აქვს განსხვავებული, მაშინ ორი ცხრილი. მაშინ ორი ცხრილი. კიდო? ხო კიდე რა, ხო ვებ მაგაზინი ხარ და რა, აბა? კაი, გაჩვენებ, მოდი უცებ. ანუ ესე იგი, გიოს ქონდა ესეთი პრობლემა. დეფოლტად ეგ წიჭკა ან მონიშნული ან არა, აღარ მახსოვს, მაგრამ მოკლედ იმას არ გაკეთებინებს, რომ შენ რო შექმნი ცხრილს, მე რომ მოგინდეს იმ ცხრილში რაღაცის შესწორება, დიზაინში, სტრუქტურის შესწორება, მაგალითად, კოლამნის დამატება ან კოლამნისთვის ტიპის შეცვლა და ასე შემდეგ, იმას არ გაკეთებინებს. კი, თუ პირიქით არის მოხსნილი, მაშინ გაკეთებინებს. აი, მაგალითად, მოკლედ მივხვდით, ხო, აი ამის ორდერების დიზაინში რომ მომინდეს ამის არქიტექტურის შეცვლა, მაგალითად, ახალი რაღაცის დამატება რომ მომინდეს. რაღაც. ეხლა მე კი გამაკეთებინებს, მაგრამ საერთოდ არ გაკეთებინებთ. ამას შევება რატომ? ალბათ დეფოლტად ჩართული იყო. Tools-ში შედიხართ, მე შედიხართ დიზაინერში და აქ აი ეს წიჭკა არის ჩართული და უნდა მოუნიშნოთ. ისა, მოაძროთ რა. დაიგავი. Prevent saving change that require table recreation. რა შემთხვევაში? იმიტომ რომ tables is და აფრიდან ქნის. შეიძლება მე identity აგებინოს. არ ზუსტად მქონია პრობლემა. ანუ ეხლა ამას რომ მოუხსნე, მე შესწორება შევიტანო იქ ძველი თემის და ახალს. ხო, ახლიდან არა, მე ძალიან ბევრი ზერ შემიცვლია და არ მქონია პრობლემა. შეიძლება რაღაცა უკან რაღაცა თემა არ ვარ. ხო, მაგრამ დროებით მოხსნე, მაგრამ ისევ და არა, ამას კი არა პრობლემა, როცა თეები წაიშლება, ანუ თუ რაღაცას ვიღაცა value ჩატენა, მოინდომა, ვერ ჩატენს, რა. კარჩე, ევის არა, ნალეიბლი უნდა კონდეს უეჭველი. ანუ მე რასაც დაამატებ, ის ვერ იქნება არ ნალეიბლი, იმიტომ რომ თუ უკვე ცხრილში რამე წერია, ანუ იქ იჭედება რა. ანუ რასაც დაამატებ ახალ კოლამს, ის უნდა იყოს უეჭველი ნალეიბლი, იმიტომ რომ შენ სიტყვაზე გაქვს 10 ჩანაწერი და მე-11 ჩანაწერის დამატების დროს მოგინდა რომ დაამატო ახალი სვეტი. ანუ იმ სვეტს რო დაამატებ, კაი, მე-11 ჩანაწერის მერე შეავსებინებ ყველას იმ სვეტს. მაგრამ აქამდე ხო ვერ შეავსებინებ ავტომატურად. ამიტომ გამოდის რომ ეს სვეტი უნდა იყოს ნალეიბლი.
მე როცა რაღაცა შენ შეცვლი მონაცემთა ბაზის სტრუქტურაში, ის ბაზა რო არის დაკავშირებული იმის პროექტთან ახვით უნდა იქაც უნდა შეცვალო მონაცემთა ბაზა. მაგას გაჩვენებთ მე. ეხლა შეიძლება მაგალითად მისცენ ანალიზი იყოს, მაგრამ ბექითან რა თქმა უნდა. ისე გააკეთებინოთ სამ. ხო, რა თქმა უნდა, აბა რა. კი. შო, ნაგულას აღარ მოგიწევს. წირი პრეზენტაციებია, მაგრამ მაინც გავხსნილი, რაღაც რო იყოს გახსნილი. ესე იგი, რა შეეხება ახლა ASP-ს. ესე იგი, MVC რატო ქვია ახლა ვიგეტყვით? MVC არის Model View Controller-ის აკრონიმი. ანუ ამ სამი ძირითადი ელემენტისგან შედგება თვითონ ეს ამ MVC სტრუქტურა და არქიტექტურა. ესე იგი, არის ვებგვერდების საკეთებელი პლატფორმა, რომელიც არის .NET-ის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და ანუ ეს თვითონ ეს არქიტექტურა MVC გვაქვს როგორც PHP-ში, ასევე შეგვიძლია Java-ს ენითაც აწყო ვებგვერდი, რომელშიც იგივე არქიტექტურას გამოიყენებ, ხო? და Model View Controller შორის არის ამნაირი კავშირი, როგორც სიტყვაზე იცრებზეა წარმოდგენილი. კონტროლერი არის ვებგვერდის ნაწილი, სადაც იწერება კოდი C#-ზე, რომელიც არის ძირითადი ლოგიკა შენი საიტის, სადაც სიტყვაზე, აი ლოგინის დროს რო ჩაწერენ ინფორმაციას, მეილს და პაროლს და რო დაუწევიან ღილაკს, ის ინფორმაცია სად უნდა წავიდეს, რა უნდა მოუვიდეს და რა უნდა დაგიბრუნოს. უკან პასუხი ამ ყველაფერს შენ C#-ის საშუალებით წერ კონტროლერში. ანუ კონტროლერში იწერება C#-ის კოდი. იქ ძალიან ნაცნობი გარემო იქნება თქვენთვის, არის კლასები, არის ცვლადები, არის ველები, ბაზისთან დაკავშირებული და ასე შემდეგ. რაც შეეხება views, view არის ის მოკლედ view-ში იწერება ყველაფერი ის, რასაც მომხმარებელი ხედავს. ანუ view-ში წერ შენ HTML-ის კოდს. ხო, fronts, რომელსაც მომხმარებელი უნდა ხედავს. ასევე view-ში view ჩვენ ეს სტანდარტული HTML გაფართოების არ გვაქვს. გვაქვს CS HTML გაფართოების და Razor ტიპის view-ებს ეძახიან. ეს არის view, ანუ ეს არის წარმოიდგინეთ HTML ფაილში, სადაც ასევე შეიძლება წეროს C# კოდიც. და მე ეს ყველაფერი სერვერზე რენდერდება როგორც HTML და მომხმარებელს ეგზაუნება, აი ანიმიკია და თემო აგიხსნით, ან შეიძლება ანიმაც აგიხსნათ, რომ ანუ თქვენ როცა ბრაუზერში წერთ საიტის მისამართს, ამ დროს იგზაუნება მოთხოვნა HTTP request-ი თქვენ იმ სერვერზე სადაც ეს საიტი დევს, ის სერვერი აგენერებს შესაბამის საპასუხო ფაილებს, ან საპასუხო კოდს და უგზავნის უკან მომხმარებელს. და შემდეგ ეს კოდი მომხმარებელს ურენდერდება და ეტვირთება ამ თქვენი ბრაუზერის სახით და ხედავთ ამ ყველაფერს ვიზუალურად, ხო? და Razor-ს, ანუ ესე იგი არენდერებს სერვერი, ანუ Razor-ში რაც არის C# კოდი, იმას არენდერებს HTML-ად და შემდეგ დასრულებული HTML-ს გიგზავნით თქვენ. ანუ ეს C#-ის გარდაქმნა HTML-ად არ ხდება თქვენ მხარეს, ხდება სერვერს. ეს არის view. და მოდელი არის ტიპი, რომელთაც ინფორმაციას ცვლი კონტროლერიდან view-ში და view-დან კონტროლერში. ეს მოდელი არის ძალიან ჩვეულებრივი C#-ის კლასი. სხვა არ. ანუ ამ მოდელში ჩადებ ინფორმაციას და მე გავუშვებ ან view-ში, ან view-დან გავუშვებ კონტროლერში. ეგ არის და ეგ. სულ ეს იყო ჩვენი პრეზენტაცია. აი Razor-საც შეეხება. აი ესენი შეგვიძლია ვნახოთ კიდევ აქ. ესე იგი Razor-ში შეგვიძლია როგორც უკვე თქვი, წეროთ C# კოდი. C# კოდი რო გაიგოს რომ C#-ისაა და არა ჩვეულებრივი HTML-ია, ამიტომ იმ ხაზს ის ხაზი რომელიც გინდა რომ იყოს C#-ის, წინ დაუწერ უბრალოდ ამ ზაღლუკას, et ნიშანს. თუ შენ გინდა რაღაცა რამდენიმე ხაზიანი C# კოდი ჩაწერო, მაშინ დაწერ ზაღლუკას, შემდეგ გახსნი სისტემურ ჭრილს და იქ რასაც ჩაწერ, ამას აღიქვამს როგორც C# კოდს. ანუ ამას არ აღიქვამს როგორც HTML-ს და ან ჩვეულებრივ ტექსტს, ამას აღიქვამს როგორც C# კოდს. ასევე როგორც C#-ში აქაც თუ მოგვინდა დავწეროთ აი ამ ზაღლუკას სისტემურ ჭრილებში C# კოდი, ჩვეულებრივ ბრძანებები უნდა დავამთავროთ წერტილ მძიმით.
ცვლადებს ვაცხადებთ war keyword-ით. ეს war არის ტიპი, რომელიც ანუ თავიდანვე არ არის განსაზღვრული int-ია, string-ია, char-ია თუ რა არის და შეგვიძლია ნებისმიერ ტიპის ცვლადს წინ დავწეროთ war-ი. ანუ იმის დამიუხედავად შიგნით რა გვინდა რომ ჩავწეროთ, გვინდა ჩავწეროთ string-ი, გვინდა ჩავწეროთ რიცხვი თუ ასე შემდეგ. string ტიპის თვალები ჩაიწერება ორ ბრჭყალებშიო, ეს რატომ იწერია, არ ვიცი, ისედაც იცით რომ ესე ორ ბრჭყალს დავწერ string ტიპს შიგნით ჩაწერე. ეგ არის და ეგ. C#-ის კოდი case sensitive-ია. ანუ შიგნით რასაც ჩაწერთ. ანუ მოკლედ ჩვეულებრივ C# წერთ, რა არაფერი სხვაობა არ არის. და Razor-ის ფაილების გაფართოება არის CS HTML, იშიფრება როგორც C#HTML. ანუ ჩვეულებრივ HTML-ი არ არის MVC-ის view-ები. მაგრამ ამ ყველაფერს თქვენ ვერ ხედავთ ბრაუზერში. ეხლა რო გავხსნათ თვითონ პროექტი, მოგეთ სულ დავხურა Visual-ს და ახლა გავხსნით თქვენ შეხედოთ. არა, კონსოლს არ ავუჩევ და საერთოდ web-ში გადავალთ აქ. ან შეგიძლია პირდაპირ აქედან აერჩიოთ, ან Visual C#-ში შემდეგ web-ი მონიშნოთ და აი ერთ-ერთი პროექტის ტიპი არის ASP.NET Web Application. და ამას დავარქმევ. უკვე მაქვს. ჩემი მიასე პირველი ამის. ესე იგი, აქ გვაქვს web პროექტის ტიპის რამდენიმე კატეგორია არის პროექტების. ანუ ერთი არის რომ ცარიელი web პროექტი მინდა რომ შევქმნა. როგორც ერთ-ერთი ტიპი არის web პროექტის MVC, ასევე არის web ფორმები. ხო, რომელსაც ჩვენ საერთოდ შევხედით. მაგრამ შეგიძლიათ რომ visual-დან ამ ტიპის პროექტიც გააკეთოთ. არა MVC, არამედ უბრალოდ ჩვეულებრივი web ფორმების ტიპის webguard-ი რო გააკეთოთ. ამიტომ empty-ს თუ მონიშნავთ, ეს შექმნის აბსოლუტურად ცარიელ პროექტს, მაგრამ თქვენ თუ აქედან მონიშნავთ MVC-ს, ეს შექმნის აბსოლუტურად ცარიელ პროექტს MVC არქიტექტურით. თუ თქვენ პირდაპირ MVC-ს აირჩევთ, აქ ავტომატურად უკვე მონიშნული MVC და თუ აქ MVC-ს აირჩევთ, ნიშნავს რომ ეს შექმნის პროექტს რომელიც არის შაბლონური MVC-ის პროექტი. ანუ შიგნით უკვე რაღაცები გაკეთებული არის. და ეხლა ჩვენ მოდი ეს ავირჩიოთ, რომ ნახოთ საერთოდ რა ხდება შიგნით. შექმნა. მაშინ სახლაკე. ისა live.com-ზე იმას ქენ. live.com. всё. ხო, აქ მოკლედ გახსნა ამ webguard-ის ვიზუალური მხარე, რომელსაც გავთიშავნა. აი აქ მოკლედ ბევრი ფაილებია პროექტში, ეხლა საერთოდ გავვილთ რა არის. უბრალოდ სანამ ამ ყველაფერს გავვილთ გავხსნი, ანუ ისევ კონტროლერ 5-თან პირდაპირ აი ამ ღილაკით, მწვანე ღილაკით უშვებ ამ პროექტს, რა განსხვავება გეტყვით? არ მithქვია იქ და გეტყვით. ანუ ეშვება ესე იგი local host-ზე და შემდეგ აქვს მიწერილი რაღაც რიცხვები, ეს არის პორტი და ჩაიტვირთა და ესეთი ჩვეულებრივი webguard-ია. ეს არის შაბლონურად დაწყობილი, ყველაფერი არის მუშა, ზევით არის menu, აქ რეგისტრს რო დავაწევით, შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ. რაც ფორმა არის, login-ს რო დავაწევით, აქედან მე შეგიძლიათ დალოგინდეთ. რა თქმა უნდა, ყველაფერი შეგიძლიათ და აქ არის შემდეგ უბრალოდ ეს არის ასევე responsive-იც, ანუ ეს შაბლონი, ხო? ამას თავისი ხო სიმართლე გითხრა არ ვიცი, აქვს თუ არა, თუ შემდგომიობა, მაგდენი არ ვიცი. შაბლონს არ აქვს ბაზა? ხო, ესე იგი არა. ოკეი. ან ისე მეგონი ფაილში წერს. ხო, სადღაც მე მგონი წერს, მაგრამ ის ბაზაა თუ არა, მაგდენი არ ვიცი. ანუ responsive-ია ესე იგი ეს და responsive არის მიღწეული bootstrap-ის საშუალებით. ეს bootstrap-ზე სავარაუდოდ ან იყო და ან თემა. რა? არა, ეგ თქვენ, მაგრამ თქვენ? bootstrap-ის აქ ახსენა რა იყო? ისე. ანუ ხო ახსენა ეხლა, თუ არ აუხსნია, შეიძლება არც. არა, მე ისეთი იყო. ცუდიაო.
ხო აი რაღაც ეგეთი თქო კი რა და აი ცუდი არაა, კარგია თქვენ გადაწყვეტოთ. მე ვთქვისა მე დავეთქვა მე კარგია თქვენ თუ დაწერეთ ინტრიმინებში გარჩე. კაი, თუ გინდათ თუ თქვენ წეროთ, დაწერეთ, თუ არ გინდათ თუ თქვენ წეროთ, მაშინ ბუსტრაპი გამოვა. მე ჩემით არ წერ ხოლმე ბუსტრაპს ვიყენებ. ანუ responsive-ის შაბლონი უკვე არის. ეხლა რო შევიხედოთ თვითონ ამ ტიპში, რა ხდება საერთოდ. ესე იგი, მაქვს ძალიან ბევრი ფაილი. ჯერჯერობით შევიხები მხოლოდ ძირითად ფაილებს და შემდეგ კიდევ ნელ-ნელა ვნახავთ რა ფაილში რა ხდება. ესე იგი, controllers folder-ში მაქვს ამ საიტის კონტროლერები. კონტროლერები არის ჩვეულებრივი კლასები, ცოტა განსხვავებულები. აი ეგ ბოლოში CS გამართოება რო უწერი, ეს არის C# კლასი. მაგალითად, რო შევიდეთ home controller-ში, იცნობ ძალიან ნაცნობ კოდს. ხო? ანუ ზევით არის using-ები, შემდეგ მოდის namespace-ი, შემდეგ არის public class-ი, რომელსაც ქვია home controller-ი. და ეს home controller-ი არის controller ძირითადი კლასის შვილობილი კლასი. ნიშნავს, რომ ამ controller კლასიდან აქვს რაღაც მეთოდები აღებული და ველებიც. და ამ home controller-ში არის რამდენიმე უბრალოდ 3 მეთოდი. ესე იგი, პირველი მეთოდი არის v-index-ი სახელწოდებით, რომელსაც არ აქვს პარამეტრი და დასაბრუნებელი მნიშვნელობის ტიპი არის action result-ი და აბრუნებს views. მერე არის about-ი და მერე არის contact-ი. ეხლა რა არის action result-ი და რა არის view? ამას ნახოთ ცოტა მერე. მოდელებში როგორ? არა. ანუ ეს კაკრას void-ი არ არის, ეს არის action result დასაბრუნებელი მნიშვნელობის ტიპი არის თვითონ action result-ი, ანუ მიბრუნებს action result-ს. ეს action result-ი არის მეგობრებო გვერდი, რასაც ტვირთავს. აი რომ ნახოთ თვითონ ეს რომ ნახოთ თვითონ ეს view. აი შემიძლია რომ z ვიდგე ამ view-ში და მარჯვენა ღილაკს დავაწვე და მე go to view უთხრა და გადამიყვანს index CSHTML view-ზე და ამ view-ში როგორც ხედავთ წერია HTML-ის კოდი. ანუ რას ნიშნავს რომ აი ამ მეთოდზე შესვლის დროს მე ჩამეტვირთება აი ეს გვერდი. და return view რო წერია ეს ნიშნავს რომ ამ მეთოდზე შესვლის შემდეგ დაბრუნდება ეს გვერდი, რომელიც შემდეგ ჩაეტვირთება მომხმარებელს. ამ გვერდზე წერია ყველაფერი ჯერჯერობით იმით, რა ქვია. ჩვეულებრივი HTML-ი. ერთ-ერთი რასაც განსხვავებაში ხედავთ, არის აი ზევით წერია ესეთი ძალუკა, რაც მე გითხარით და შიგნით წერია view-back title uses home page-ს. ეს არის C#-ის კოდი, კიდე როგორც ხედავთ, უკან ფონი აქვს იმ კოდს შეცვლილი. მარტივად ხვდებით კიდე რომ C# არის. და ეხლა ისევ გადავედეთ წინ. შემდეგ ამავე კონტროლერში არის სხვა მეთოდი about-ი. აქ კიდე რაღაც C# კოდი წერია და ესაც ჩვეულებრივ views მიბრუნებს. ამაზეც მარჯვენა ღილაკით რო უთრო go to view გადამიყვანს ამ web guard-ის, ესა უბრალოდ ამ მეთოდის view-ზე. და ეს არის about view. და ასევეა კონტაქტი და go to view-ი გადავყავარ კონტაქტის გვერდზე. ეს ყველაფერი არის view-ებში. აი. ყველა კონტროლერს აქვს თავის ფოლდერი. აი. და იმ ფოლდერში ყრია იმ კონტროლერში შემავალი მეთოდების view-ები. about CSHTML, contact CSHTML და index CSHTML. ასევე არის ერთი ზედმეტი shared ფოლდერი, ალბათ შემჩნიეთ, რომელსაც ზევით კონტროლერი არ აქვს. და ამას ვიტყვით რა და როგორ. ეხლა აი ძალიან მარტივად რო ვნახოთ, შევიდეთ, ესე იგი index CSHTML-ზე, ეს არის home controller-ის index მეთოდი, ანუ index view და ამ view-ში აი ეს პენეტიში მაგირად ჩავწეროთ უბრალოდ MVC. ესე იგი, თუ მე ვიდგები აი ამ view-ზე, index CSHTML view-ზე და აქედან გავუშვებ კოდს controller 5-ით, მაშინ გამიხსნის პირდაპირ იმ გვერდს. და აი home index-ი გახსნა და იქ რა აქ რო ეწერა ASP, ეხლა გამიხსნა დამჩავწერა MVC. ესე იგი, აი ამ ძირითადი localhost-ის შემდეგ რაც წერია სლეშებით გამოყოფილი, პირველი რაც წერია, ეგ არის ყოველთვის კონტროლერი და მეორე რაც წერია, ეგ არის ყოველთვის გვერდი. იმ კონტროლერის ის მეთოდი. ეხლა აქ რო ჩავწერე about-ი რას ისავს? about გვერდზე გადაიყვანს უბრალოდ. ხო? ისევ იგივე კონტროლერში უბრალოდ სხვა გვერდზე. და აქ კიდე რა მქონდა კონტაქტი, ხო?
მაშინ გადავა კონტაქტ გვერდზე. ოღონდ ისევ იგივე კონტროლერში დგას. აი ხა რეგისტრს რო ვაწვევი, რაღაც სხვა გვერდზე გადავყავარ და აბა რომელ კონტროლერში, რომელ მეთოდზე გადავყავარ. ჰა? ეკაუნტ კონტროლერში რეგისტერ მეთოდზე, ხო? და თუ არ ვდგევარ ინდექსზე და სიტყვაზე home კონტროლერში ნებისმიერ ადგილზე ვდგევარ და ვუშვებ, მაშინ default-ად ხსნის home index. და თუ აი მას არაფერი არ აქვს მიწერილი, ანუ სრულად სიცარიელია, ეს ნიშნავს, რომ არის გახსნილი default გვერდი, რომელიც ყოველ თვის პროექტის შექმნის დროს default-ად არის home-ის ინდექსი. ეხა home-ის ინდექსი რო ჩავწერე და enter დავაწვე, იგივე გვერდზე დაარეფრეშებს. ანუ იმიტომ რომ იგივე გვერდი იყო და ეწევა გახსნილი. ეს თუ default-ად რას ხსნის, წერია upstart-ში route config class-ში. აი upstart-ში route config-ში რო შეხვალთ, აქ წერია ესეთი რაღაც, რომ არის შექმნილი route, ეს route არის მარშრუტი, ხო? ანუ რა ის ლინკის აწყობის მარშრუტი არის. და ამ name ქვია default-ი და მეუნება რომ URL-ში პირველი არის კონტროლერი, მეორე არის action და მესამე არის ID. ეს მესამე ID არის პარამეტრი, რომელიც შეიძლება მიიღოს იმ მეთოდმა, views მეთოდმა. ის ფრჩხილები ხო წარიელი ქონდა. წარმოიდგინე იქ რომ რამე ჩაუწერო, რომ პარამეტრს იღებს. და მე დამრაწერია რომ კონტროლერი default-ად არის home, action default-ად არის index-ი და ID default-ად არის optional-ი, ნიშნავს რომ ID არ ექნება, არ ექნება. სწორედ ამიტომა რომ უშვებთ home index და არაფერი არ ხდება. home index ერთი რომ მიუწერო, მე რა მოხდება ეგ მე ვნახოთ, მაგრამ error-ი ეხლა error-ი ამოვარდება, იმიტომ რომ ეგეთი ინდექსი არ მაქვს, რომელიც პარამეტრს იღებს. მოკლედ, აქ რომ მე შევცვალო და აქ რომ მე უთხრა რომ default-ად გამიხსნას about და დავასაივო home controller-დან რომ გავუშვებ, default-ად გახსნის home about გვერდს. და აქ არაფერი არ ეწერება. აი ხა ნახეთ about-ს გამიხსნას. ხო? მიხვდით? ეხლა მოდი წავიდეთ და გავიაროთ რა ხდება. ხო, რაც მინდოდა მეთქვა. ესე იგი, რო შევიდე home controller-ის index გვერდზე. აი ნახეთ, საიდან იწყება ამ კოდის წერა, AVC, მე რაღაც ASP რაღაც წერია, მე კიდე რაღაც ღილაკია. ეხლა თვითონ ეს გვერდი რო გავხსნა. ეს გვერდი რო გავხსნა, ხო? მოკლედ, როგორც ხედავთ, index გვერდში კოდი წერია აი ეს, აი აქედან იწყება. თქვენი აზრით menu სადაა? menu არ წერია კოდში და საიდან მოაქვს menu? ესე იგი, menu არის გატანილი სხვა view-ში, რომელიც არის ჩვენი პროექტის layout-ი. აი, აქ რო გითხარით, შეარდია მეთქი. აი ეს ქვედატირე layout-ი. აი აქ არის გატანილი ეს menu. აი მეგობრებო, menu, აი ეს არის menu. აი რაც მე მოვნიშნე, აი აქამდე. ხო? ეს HTML-ში როცა შეფიცავდი ვაფაგოთ, არა, როგორ? ეს CSS-HTML ტიპისაა, მაგრამ layout-ი არის გვერდი, რომელიც არის, ანუ რომელიც შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ რამდენიმე გვერდისთვის რაც არის საერთო, გავიტანო იქ. ნუ თქვათ ესე. ხო, ანუ შეგიძლია რომ header და footer-ი გაიტანო layout-ში. მე შენ ცალკე ააწყო ის გვერდები, რომელიც არის ყველა გვერდზე, ანუ რაც არის განსხვავებული, იმას გააკეთებ ცალკე. რაც რაღაც გვერდებისთვის საერთო, იმას ჩაწერ layout-ში. შემდეგ ადგები და ამ layout-ში ჩასვავ იმ განსხვავებულს. მიხვდით? layout-ი აუცილებელია, რომ შედარებით დავუბრალოთ. layout-ს უნდა იყოს layout-ი, მაგრამ შეგიძლია დაარქვა რამე სხვა. ეს default-ად ესე ქვია. ხო, ქვედატირეთი, ანუ views დამატების დროს შენეთქვი გინდათ თუ არა იყოს layout. ესე იგი, აქ არის როგორც უკვე ვთქვით, ის კოდი, რომელიც რაღაც გვერდებზე არის საერთო. და ეხლა რო ვნახოთ რა გვერდებზეა საერთო. ნახე about-ზე რო გადახვალ, menu რჩება, კონტაქტზე რო გადახვალ, menu რჩება, register-ზე რო გადახვალ, menu რჩება, ანუ menu ყველგან menu არის რა მოკლედ. ამიტომ menu შეგიძლია რომ ძალიან მარტივად გაიტანო იმაში, რა ქვია, layout-ში. და რეალურად აი register გვერდის არის მარტო აი ეს register-იდან აი ამ ღილაკამდე. დაჟე აი ესაც footer-იც არის გატანილი layout-ში. აი რო შეხვიდეთ, ნახოთ. აი ეს არის footer. HR არის ჩაოლობრივი ხაზი. ნუ ჯობია. ცალკე. ასევე HR-იც და იმ ხაზის დაბლა რა წერია? აი ეს, აი აქამდე. არა, ესეთ სპეციალური ტაგი არის, რომელიც ავტოდახურვადია.
და ერთ საინტერესო რაღაცა შეამჩნევდით აქ რენდერბადი წერია. ეს რენდერბადი არის C# მეთოდი და ისა რენდერბადი სადაც წერია, იქ ჩაიტვირთება სწორედ ის გვერდი, რომელზეც გადახვევთ. მიხდით? ანუ აი ეს თუ მე გადავალ home about-ზე, about-ში რა წერია, ეს წავა და ჩაჯდება აი რენდერბადის ადგილზე. როგორ? კიდე აი კონტაქტში, ესე იგი კონტაქტში ხო არის რაღაც ისა HTML-ის კოდი. ეს არის კონტაქტის გვერდი. ეს რო იმის ქვეშ ჩაიწერო, აი რენდერბადიში ჩაიტვირთება. ანუ რენდერბადის მაგივრად წარმოგიდგენთ, ეხლა ეს კოდი დავაკოპირო და იქ ჩავსვო. აი ეგეთი რაღაც მოხდება. აი ეს რო გავაკეთო რა. აი ესე დაგირენდერდება შენ კონტაქტის გვერდი. აი მოდი გადავიდე და ვნახოთ ეხლა. ანუ კონტაქტზე რო გადახვალ, აი ნახე რა მოხდა view page source-ი რო ვნახო. აი წამოვიდა ეს მენიუა სადამდე, აი აქამდე. მერე წერია div container body content-ი. რო ვნახო ეს div container body content-ი არის კიდევ layout-ი. აი ნახე div container body content-ი. ნახე? და აი ამ div container body content-ს მერე უკვე წერია, აი ეს უკვე არის აი რაც მოვნიშნეს აქ კონტაქტში. ანუ კონტაქტში რაც ეწერა კოდი ის წამოვიდა რენდერბადის მაგივრად ჩაჯდა. ანუ რენდერბადის შენეულები სად გინდა რომ ჩაჯდეს ის სხვა კოდი. კი, layout-ში რა ადგილზე გინდა რომ რენდერბადი რომ მაღლა უწიო, ეხა ის კოდი სხვაგან ჩაჯდება. ხო? და ასე შემდეგ. ეხა რომ ვნახოთ რა არის viewbag-ი. რომელიც წერია აი აქ. ესე იგი, home about-ში არის კიდე შექმნილი viewbag message-ი და აქ არის რაღაც string-ი დამახსოვრებული. შემდეგ რო გადავიდე about-ზე, ხედავთ რომ ეს viewbag message-ი არის ჩასმული h3 tag-ში. ესე იგი, viewbag message-ი არის ძალიან მარტივი საშუალება, რომ კონტროლერიდან გაიტანო ინფორმაცია view-ში. ანუ შენ შეგიძლია აქ გააკეთო ახალი viewbag-ი, რომელსაც წერტილის შემდეგ სახელ შენ თვითონ არ ხვევ, სიტყვაზე ტექსტი რო დავარქვა. და აქ ჩაწერო რაიმე ტექსტი. შემდეგ ამ viewbag ტექსტს ხედავს თავისუფლად აი ამ about-ის view იქით რაცაა. ანუ რო გადავიდე ახლა view-ში და აქ ავიღო h4 ტაგი, აქ შემილია, რომ რაც წერია viewbag ტექსტში ის ჩავსვა ამ h4 ტაგში. ანუ რაღაცა ტიპი არის კონტეინერი ან რაღაც სვლადის ტიპის სვლადი არის, წარმოიდგინეთ რა. ტექსტი სვლადი ხო, viewbag-ი რეზერვირებული. viewbag-ი რეზერვირებული keyword-ია და ტექსტი არის დინამიურად დარქმეული სახელი ამ viewbag-ისთვის. და ანუ ამ ტიპში რასაც ჩავდებ, ამას ხედავს view. ხვდებით? ანუ შემიძლია რაღაცა ტიპი შევქმნა, მე ამაში რაღაცები ჩავალაგო და ამას დაინახავს view. რა ტიპის ინფორმაცია შეიძლება? ნებისმიერი. შეგიძლია ლისტით ჩადო. კი. შეგიძლია ლისტით ჩადო, არ არის პრობლემა. ეხლა რომ გავუშვა about-ი ჩაიტვირთება ხან ნელოშობა ხან სწრაფად. ალბათ ჩემი კომპიუტერის თემაც არის. აი ჩაიტვირთა აი ეს რაიმე ტექსტი. კითხვა რა ქონდა გიო? რაღაც მეკითხებოდი. ხო, ანუ ვარებს ვიყენებ, რომ უკვე გავიმართეთ საქმე და აბსოლუტურად წინასწარ კი. და ვნახოთ მე. ეს არის viewbag-ი. ხო? ეხა რაც შეეხება პარამეტრს. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ index მეთოდი და ამ index მეთოდს უთხრათ, რომ ეს index მეთოდი მიიღებს int ტიპის პარამეტრს და მისი სახელი იქნება id. პარამეტრია. მეთოდის პარამეტრია, რა ხსოვს რა იყო? ასე კომენტით რაც არის CSS-ში. ხო. კლასის მსგავსი არის id სელექტორი, უბრალოდ id არის ერთი. მეტი აღარ გამოვიდა. კლასი კიდე დოჯეში მიწევდა. არა, კაცო, ეგ არ არის. ეგ არის. არა. უბრალოდ int ტიპის პარამეტრია, მისი სახელია id. ფუნქციები, მეთოდები ხო გახსოვს? მეთოდები არ გახსოვს? აი ეს არის ჩვეულებრივი მეთოდი, რომელიც პარამეტრად იღებს ერთ ცალ int ტიპის რიცხვს. ყველას თავისი შეგიძლია არა პარამეტრის სახელია.
Просто ეს არის ფუნქცია, რომელსაც თქვენ ინდექსი და ამ პარამეტრს აი ეს ფუნქცია რომ გამოიყენა რაღაცა უნდა მისცე. აი როგორც მაქსიმალური რიცხვი რო გაგიგე, ხო, ხო, იგივე მეთოდები ხო გახსოვს ზევით რომ რაღაცას იმაშრებოდი რა ქვია. ხო, და მე რეკავით რომ იძახე. კი. აი ზუსტად აი ეგ არის. ოღონდ ეხლა ეს არის მეთოდი, ინდექს მეთოდია, რომელიც პარამეტრად იღებს ერთ ცალ int ტიპის რიცხვს. ეხლა მე რო აქ ვეცადო რომ გადავიდე home index-ზე, ანუ აუმგდებს errors, იმიტომ რომ ეხლა გადავდივარ ისეთ index მეთოდზე, რომელსაც არ აქვს საერთოდ პარამეტრი, მაგრამ მე აქ მაქვს index მეთოდი, რომელსაც უნდა პარამეტრი. ამიტომ თუ მე აქ slash-ის შემდეგ მივუწე რაიმე რიცხვს, ეხლა უკვე შემიყვანს. ნებისმიერი რიცხვი შეიძლება იყოს. ანუ ამ შემთხვევაში ანუ int-ი ხო რა თქმა უნდა ხო 2 მილიარდ რაღაცას არ მოწესდება მისთვის, მაგრამ ნებისმიერი ამ შემთხვევაში ანუ ამ შემთხვევაში ნებისმიერ შეიძლება. ეხლა ეს არის უბრალოდ მაგალითისთვის, რომ თუ შენი რომელიმე მეთოდი იღებს პარამეტრს, მაგრამ შენ პარამეტრს არ გადასცემ და ისე შედიხარ იმ გვერდზე, გიგდებს errors. შემთხვევაში შეიძლება არ არის ხო. მაგრამ თქვა აი ძველი საიტი ვარ და მე ახალ საიტზე რომ გადადიან და ძველი საიტის სამაცებო შედიხარ. ხო, ეგ არ ფშუაში არ არის ამას. არა, ეგ არ ფშუაში. შენ რა კითხვა ქონდა? აი, პარამეტრიან ინდექსი შექმნეს, მათ არ შეიძლება უპარამეტროს ვერდოს. კი, შემიძლია შევქმნათ მეორე. ხო, ხო იყო პარამეტრის გარეშე და რა უჭირს. ანუ რა ხანდახან შეიძლება გჭირდებოდეს ამას. ხშირად აღჭირდება. აი ზოგადად კითხვის ნიშანი დაუწერო და კი. იმიტომ რომ ერთ-იგივე სახელი ქვია. ეხლა შემიძლია გავხსნა home index-ი between ორი ცალი არის და ვერ გაიგო რომელი გახსნას. კითხვის ნიშანი დაუწერო. კითხვის ნიშნით აქ? არა, იქ. ის დაუწერო. აქ თუ დაუწერე, კაცო კი იზავს. ესე თუ იზავს არ ვიცი. მაშინ აღარ არის მეორე საერთოდ საჭირო. უბრალოდ შემიძლია default მნიშვნელობა მივცე და ისედაც გაჩვენდება მასე თუ ქენი. არა, ეხაც ვერ იზავს. აი, აქ თუ უქენი default მნიშვნელობა რამე. წესით უნდა ქნას. აი, ანუ თუ default მნიშვნელობა მივეცი იზავს კი. აქ შენი კითხვა რაც იყო რომ ორი მეთოდი რომ გქონდესო არ შრომა. იმიტომ რომ მე ვერ გაიგები, ვერ იგებს რომელი ჩატვირთოს, ანუ ID-იანი თუ არა ID. ეგ მეთოდების გადატვირთვა არის, კი. კი. ანუ მოკლედ რო დაუბრუნდეთ ისე იგივეს, ესე იგი თუ მეთოდს ეუბნები რომ მეთოდმა უნდა მიიღოს პარამეტრი და ეს პარამეტრი უნდა მიიღოს მეთოდმა იქ ლინკში, მაშინ თუ შენ გადაწყვიტავ რომ ჩატვირთო მეთოდი უპარამეტროთ, არ ჩატვირთავს და ამოგვიებს errors და გეტყვის რომ ჭირდება პარამეტრი. ეხლა ნახე რას ვიზავ, ავდგები და აი ამ პარამეტრს რასაც მიიღებს viewback id-თი გავატან view-ში და ჩავტვირთავ აი აქ. ანუ ნახეთ რა ვქენი, ესე იგი კონტროლერში შევქმნი viewback id, ამ viewback id-ში ჩავაგდე ის რაც მიიღო იმ პარამეტრად და შემდეგ ეს წავიღე და ჩავსვი hr tag-ში. ანუ ეხლა მე რო ეს გავუშვა და აქ პარამეტრი ვუცე 2, უბრალოდ ამ რიცხვს 2-ს გავამიტანს აი ამ გზის გავლის შემდეგ view-ში, hr tag-ში, აი ეს ჩასვა 2. აქ რომ მივუცე პარამეტრად 31 ან 13 გამოვიტანს აქ. აბა აქ რომ მივუცე ტექსტი რასწავს? errors ამოაგდებს, იმიტომ რომ როგორ? მოდი string-ი გავაკეთოთ. და ეხლა რომ მე უკვე აქ მივცე ტექსტი, მაშინ უკვე ჩვეულებრივ ტექსტს წაიღებ და ჩასვას. ორიენტს რო შეწერო, არაფერი პრობლემა არ იქნება. ვარი მაგ შემთხვევაში არ შეიძლება, როგორც ჩანს. using local variable declaration. როცა ქვევით აცხადებო, მარტო მაშინ შეიძლება ლოკალურად. ანუ string-ი არის ამ შემთხვევაში ჩვენთვის ეს უნიკალური ტიპი. შემდეგ შეგიძლია ეს, ანუ string-ად მიიღო ID და შემდეგ შეგიძლია გადავკონვერტირო int-ში, თუ იცი რომ რიცხვი. მეთოდში ვარს აქვს.
მეთოდის პარამეტრად ვარსავებ. მეთოდში შეგვიძლია ჩავწეროთ, კი. ანუ შიგნით შეგვიძლია. შიგნით სადაც return-ი წერია, მე კი მაგრამ reserve. ანუ პარამეტრად ვერ წერთ ვარს. ესე იგი, ეს view-ბეგით მივხვდით რა. აბა რას ვარ თუ მაშინ ეგ. ანუ ყოფილა და არ მესმის, მაგრამ ხვდები და აი, აბა ამ პარამეტრს რო დავარქვათ სხვა სახელი, სიტყვაზე დავარქვათ John დავარქვათ. მოიცა view-beg ID ხო ორი როგორიცი არ გაიტანა. აბა თუ მიხვდებით ანუ აიქ რო გადავეცი ორი არ გაიტანა. იქ რო გაიტანა შენ HTML-ში. აი გავიტანეთ, აბა რატო არ გაიტანა? აი არა სასტავ ეს ნახეთ view-beg ID-ში ჩავაგდე ის რაღაცა რაც მივიღე. მაგრამ აქ რატომაც არ გავმიჩინა. აქ. და აბა თუ მიხვდებით რატო? return-ში ხო უნდა იყოს view-beg ID. ალები. სად? სად? აბა road config ჩავხებოთ. ID არის ID. მესამე პარამეტრი უნდა იყოს ID-ო სახელით. იქ არა, აქ რო დავწეროთ ჯონდი იზავს, მაგრამ მოდი აქ დავწეროთ ID. და ეხა ისევ ID რო ეწერება, ჩვეულებრივ გაიტანს, ანუ იმ პარამეტრს იპოვის. ანანო რა თქვი? კი. პირდაპირ კი. ხო, ეხა აი ანანომ რაც თქვა, უნდა მეთქვა ეს. ანუ აქ რომ მე დავწერო პარამეტრი სახელად ჯონდი, რომ მინდოდეს რომ ესეთ პარამეტრი ეწეროს, ხო? იმის გარდა რომ იქ შემილია road config-ში რაღაცები ვცვალო, შემილია პარამეტრი მივცე კიდე აი ეს. ანუ კითხვის ნიშნით ლინკში და შემდეგ პარამეტრის სახელი ტოლობა რაღაცა წვდება იმ კონკრეტულ პარამეტრს. ანუ default-ად შენ თუ გინდა რომ აქ ესეთი სლეშებით გადასცე პარამეტრები, მაშინ უნდა გქონდეს შესაბამისი route. აწყობილი აი აქ. road config-ში. ანუ შენ თუ გინდა პარამეტრები მისცე ლინკებით, ისა სლეშებით, ხო? აქ გეუბნება რომ ამ სლეშის შემდეგ პარამეტრი მოდის ID. ამიტომ შენ იმ პარამეტრს უნდა დაარქვა ამ შემთხვევაში ID. აი აქ. ხო? მაგრამ თუ შენ გინდა რომ უბრალოდ ლინკში გადასცე პარამეტრები ისე, კითხვის ნიშნით და ჩვეულებრივ პარამეტრის სახელებით უთხრა უკვე, მაშინ შეგიძლია აქ დაარქვა string jondi სიტყვაზე რაიმე სახელი ამ პარამეტრს და შემდეგ ლინკში აი აქ უთხრა რომ ამ კითხვის ნიშნით მერე მოდის პარამეტრები. უთხრა რომ jondi არის 1. ან ნებისმიერ სხვა რაღაცა. მაგალითად, ისევ jondi დავწეროთ. ის რა მაინტერესებს, აი ამას ჩვენ ხელი ამ დავწეროთ თავის თვალს. არა. აქ გენერირებდეს. კი, თავის უნდა გენერირდეს. ანუ მაგალითისთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს რეალური просто რომ მივხვდი ის იქ. ხო, ხო, ზუსტად. და იქ რომ ამას ჩაწერ შემდეგ რა მოხდება და ასე შემდეგ. თორე რა თქმა უნდა ლინკებს ჩვენ ხელით არ უნდა ვაწყობდეთ ესე. ეხლა აქ კიდე შემიძლია მეორე პარამეტრი განვუცე. მაგალითად, მოდი jondi არ დავარქვათ, ამას დავარქვათ name-ი დავარქვათ და მე იყო string surname. და name-ი და surname-ი ერთად გამოგქონდეს აი აქ. ანუ ორი პარამეტრია და ამ ორ პარამეტრს მე ხა ნახეთ როგორ განვუცემ home index. აქ ვეთყვი, აი ეს უბრალოდ ესე ზაღლობთ name-ი უდრის პირდაპირ ალექსი, მე დავწერე ესეთ ამპერსანტს, ესაა მეორე პარამეტრი რომ იაბა, surname-ი უდრის ამნიაშვილი და ინტერესო დავაწვევი, აქ ჩამოვიტოს ალექსი ამნიაშვილს. მე რო ეხა ამას უთხრა, რომ მე ალექსი და ამნიაშვილი მინდა განვუცე აი ესე. მიხვდით? ანუ სლეშებით ლინკის შემადგენელი ნაწილი იყოს, მაშინ მომიწევს შევცვალო routing-ი.
ანუ აქ უნდა ვქნა ესეთი რაღაც. ვუთხრა რომ მეორე პარამეტრი არის name და მესამე პარამეტრი არის surname. უშუალოდ მესამე და მეოთხე პარამეტრი არის surname. და აქ ვუთხრა რომ name და surname იქნება optional-ი, ხან იქნება, ხან არა. ანუ ეს შემთხვევაში არის ხო? თქვა news-ებს რო დადებდა, რო გადახვალდა ზევით ლინკში რო წერია news-ის სათაური. კი, თავის რო გამოგს. და აქ ეხა მე in home controller-ში ხო, ესე ვიზავ. და უბრალოდ შევიტან ესე. home Alexi ამიშვი. და ამ შემთხვევაში უკვე იპოვის ამის შესაბამის routings იმ routing-ში Alexis ჩასვავს name-ში, ამიშვი ჩასვავს surname-ში, იმიტომ რომ აი აქ მე ვუთხარი რომ ორ პარამეტრს იღებ და ამ პარამეტრს და ამ პარამეტრს მოარგებს routing-ის შესაბამის ველებს. შეზღუდული არ არის, ასევე შეგიძლია რომ რამდენიმე routing გქონდეს. ყველა routing ცალ-ცალკე უნდა გაწერო, ამას დააკოპირებ და რაც წინდა შეცვლა. და რეალურად რამდენიმე განსხვავება. ეგ შეიძლება ბევრი პარამეტრი კი არ აქვს, უბრალოდ აი ამიაშვილის მაგალითად რაღაც უჯასი წერია. ანუ სლეშებს შორის რაც არის. ხო. აი უბრალოდ გაიტანს ამას. და ლინკსაც რაღაც შეზღუდვა აქვს სიმბოლოებზე, რამდენი სიმბოლოების დებას და დააყენოს. ეს ბევრი სიმბოლოს ჩასმა შეგიძლია. ანუ ესე იგი პარამეტრების მისაწოდებლად არის ორი გზა, ერთი რომ routing-ის შეცვლა შეგიძლია რომ ლინკი იყოს უფრო მარტივი, ესე სლეშებით გამოიყოფოდეს უბრალოდ პარამეტრები და მეორეა რომ შეგიძლია query პარამეტრებად უბრალოდ კითხვის ნიშნით მერე მიაბა პარამეტრები. მიხვდით? აი მაშინ ცოტა ხანი შევისვენოთ და გავაგრძელებთ. მეგობრებო, ესე იგი რა შეეხება views და controllers ან ნახეთ ხო კონტროლერი რა და view რა. უბრალოდ ჯერ თქვენ არ დაგიმატებიათ შაბლონში ვიმუშავებთ. ეხლა ნახოთ რა არის საერთოდ მოდელი. ესე იგი აქ რო ჩამოვშლით მოდელების folders, უკვე რაღაცა კლასები შექმნილი არის. ხო? ეს არის უკვე შექმნილი, როგორც ხედავთ, არის ჩვეულებრივი კლასები. просто შინ კიდე რაცხებია დამატებული, მაგრამ ეხლა ჩვენ ვნახოთ ესეთი რაღაც. მოდი ჩვენ ჩვენი მოდელი შევქმნათ. edit ჩვეულებრივი კლასი დავამატოთ მოდელების ფოლდერში და ამ კლასს დავარქვათ student info. არასტანდარტულ სახელებს ამ შემთხვევაში გადავყავ. ანუ არის ესე იგი ჩვეულებრივი კლასი. ეხლა მოდი ამ student info კლასში გავაკეთოთ ორი მეისა ველი და ეს ორივე properties-ებით გავაკეთოთ. და მეორე იყოს grade რა არის? ხო? არა, grade-ია შუაში. აი, მაშინ კურსი. კურსის ნომერი არა, ეგ ხომ არა. აი, კურსი. ანუ ორი ცალი ველი, ერთი name, მეორე course. ეხლა შევიდეთ home controller-ში და აი აქ ზევით using-ებით უთხრათ, რომ შეიხედოს მოდელების ფოლდერში და იქაც წერია, ისაც გამოიყენოს. პროექტის სახეს წერ და პროექტს ქვია my first რაღაცა. და შემდეგ წერტილით ეუბნები, რომ ჩაიხედოს მოდელებში. მიხვდით? ეხლა უკვე რაც წერია მოდელებში, იმასაც ვხედავ აქედან, ანუ შემიძლია იმებსაც მივწვდე. ეხლა დაბლა აი ამ ინდექსი დავიკიდოთ და მოდი about ვნახოთ, ამ view-ბეგებს და რაღაცებს წავშლი და ვეთქვი, რომ გამიკეთე ლისტი იმ მოდელის ტიპის ობიექტების. ინტგერ და რა თქვა, student info ლისტი და ამ ლისტში ჩამიყარე რამდენიმე ობიექტი. მაგალითად, ST ლისტში ჩააგდე ახალი student info ტიპის ობიექტი, რომლის name-ში ჩაწერე ლუკა და course-ში ჩაწერე ვითომ მეორე კურსი. ხო, ალექს. ხო. ეს ლისტი იქ გავაკეთე ბაზარში. ხო, ანუ საჩვენებლად გავაკეთე უბრალოდ რაღაცა კლასი, ანუ ისევ იმას გავაკეთე, რასაც C# გავდიოდი. რაღაცა კლასი გავაკეთე, რომელიც რატომღაც თქვენთვის გაუგებარი მიზეზების გამო ჩავარდე მოდელში და დავარქვი student info. ამ კლასს აქვს ორი ველი, ერთი არის name, მეორე კურსი
და audeki და about-ში ამ მეთოდში დავიწყე ეს რაღაც. ლისტი გავაკეთე ამ კლასის ობიექტების, დავარქვი ST ლისტი, მე ST ლისტში ჩავაგდე ეს ობიექტი და იმ ობიექტს შევუსე მონაცემები. ერთი name-ში ჩავწერე ლუკა და course-ში ჩავწერე 2. ეხა ამ ტიპში კიდევ ჩავაგდებ ახალ ობიექტს, რომელშიც ჩავწერე გიორგის, აბა გამოიცანით რომელი გიორგი? და 1. შემდეგ ჩავწერ აკაკი და აბა გამოიცანით რომელი აკაკი? შემდეგ იყოს სალომეც. გენდერული ბალანსისთვის. აი გამოიცანით რომელი. და კურსი არის 4. ანუ მოკლედ რა გავაკეთე? ლისტია 4 ობიექტით. და კლასი არის სტუდენტი. და ეხლა ნახე, ვეტყვი რომ view აი ესე უბრალოდ view-ში წავიღებ, ანუ ვეტყვი რომ შენ views გაუგზავნე ეს ლისტი. მიხდით? ეს ლისტი ეგრე იწერება იმაში? რას დავარქვით, აი? ახალი ლისტი? თუ ახალი ობიექტი? აი მოდელს მარჯვენა ღილაკით edit უთხარი რომ დაამატე კლასი. კი. ესე იგი, აი ხა გავჩვენებთ რაცა. შევალ ამის view-ში და აი აქ ზევით ვეტყვი რომ views ვეტყვი რომ შენი მოდელი არის იმ კლასის ლისტი. ნახეთ, ესე ვეტყვი. შენი მოდელი არის აი web application-ისა რა ქვია ჩვენი პროექტს my first project-ში მოდელებში რო გდია კლასი student info აი ამის ლისტია ვეტყვით, ოღონდ list ვეტყვით რომ ეს არის numerable და აი ხა მაგიტო გავხსენი ეს გვერდი რა არის numerable როგორც აქ წერია არის საბაზისო ტიპი არის კოლექციებისთვის, ანუ ლისტი იქნება, array იქნება, თუ რაც იქნება, იმის საბაზისო ტიპი ვარისნაირი როჟაა ოღონდ ლისტებისთვის რა. ანუ უთხარიო კოლექცია არის, ანუ რაღაცა კონტეინერი არის, აი student info ტიპის ობიექტებისთვის. და ჩვენ შემთხვევაში რა არის? ლისტი. ხო? მიხდით? ანუ ამით მე views უთხარი, რომ შენი მოდელი არის ესა და ეს, ანუ რაცაც ის ტიპი შენ გაძლევს, ეს არის ლისტი student info-ებს. და მე ნახეთ რას ვიზავ? გავაკეთებ tables ჩვეულებრივს. ამას კლასში ვეტყვი რომ შენ ხარ table ეს კლასთან table bordered იყოს, table bordered. ეს არის bootstrap-ის კლასი. ეს table bordered-ი bootstrap-ი ხო იცით რაც არის, კიდე ახლა ხო არ თქვა. არის framework-ი CSS-ის. ანუ რაღაცა კლასები უკვე გამზადებული სტილებით წერია იქ და მე შემიძლია ისინი გამოვიყენო. მაგალითად, ეხლა მე რო კლასში გავწერე table bordered, ეს ნიშნავს იმას, რომ გამოიყენებს bootstrap-ში არსებულ table-ის კლასს და თვითონ გამილამაზებს ამ tables, ანუ fonts, ხაზებს, რაღაცებს თვითონ გამიკეთებს. ხო? და ამ tape-ში ნახე ხა რას ვიზავ? გავაკეთებ tiers. tier-ი არის პირველი row. იმ tier-ში გავაკეთებ ორცალ th-ს, th-ი არის table head-ი. ერთსაც დავაწერ სახელი, მეორეში ჩავწერ კურსი. მერე ავდგები და თქვენთვის ნაცნობ for-ით ციკლს დავატრიალებ. აქ ვეტყვი რომ შიგ წერია var ტიპს გამოვიყენებ. არ ვიცი შიგ რა ის არის, რა ქვია, რა ტიპის ინფორმაციაა და ამ for-ით ციკლს დავატრიალებ მოდელში. ოღონდ აქ უკვე მოდელს ვხარო დიდი ასოებით. ეს ჩემი მოდელი არის ის ლისტი, რაც მე იქიდან მოვაწოდე. და აი ამ ჭხილებს გავხსნი და მე აქ ვეტყვი, რომ ეს ინფორმაცია შენ გამოიტანე შემდეგნაირად. გააკეთე ახალი tier-ი, ამ tier-ში გააკეთე ორი TD და ერთ TD-ში ჩაწერე item წერტილი name-ი და მეორე TD-ში ჩაწერე item წერტილი კურსი.
ამ აიტემს წინ ისევ ძაღლუკას უწერო, ეს არის C# აიტემი და არა პროსტო სიტყვა აიტემი. იმიტომ რომ ეს C# აიტემი, იმიტომ რომ ცვლადია ეს აიტემი ზევით შექმნილი. მიხვდით? და ამ თიერების შექმნა ჩაიციკლება, ანუ რამდენი ობიექტის ეკდება იმ ლისტში, იმდენ თიერს გამიკეთებს და იმდენ თიერში ორცალ თიდის გამიკეთებს და შიგ იმ ტიპის ინფორმაციას ჩამოსვავს. ეხლა რომ გაუშვა, აი ესეთი ძალიან ლამაზი და მარტივი რაღაც გამოვა. თეთრი გვერდი არა. ლამაზი ძალიან მარტივი. აი ეს. მიხვდით? ანუ ესე იგი, პირველი თიერი დაამატა პირველი ციკლის ტრიალზე და აიტემში ეგდო ლუკას ინფორმაცია და გამოიტანა აიტემ ნეიმად ლუკა და კურსად მეორე კურსი და ასე შემდეგ. მიხვდით? ეხლა რა განსხვავებაა იმაში, რომ მე შემიძლია თავიდანვე ცხადად არ ვუთხრა ეს მოდელი, ანუ თავიდანვე შემიძლია არ ვუთხრა, რომ შენი მოდელი არის ესა და ეს. ამის მოდელი მაინც ის არის. იმიტომ რომ აი მოდელში, ეხლა რომ გაუშვა ეხლა ეს წამოიღებს აბსოლუტურად იგივეს. უბრალოდ თუ მე ცხადად არ ვეტყვი მოდელს, მაშინ არ მექნება ინტელისენსი. ანუ აქ რომ მომინდეს თიდიში რომ ჩავწერო აიტემ წერტილი, აი წერტილის მერე ვეღარ ხვდება რა წამოიღოს, იმიტომ რომ შენ თუ ცხადად ვეუთხარი რომ შენ ხარ ლისტი ამა და ამ კლასის ობიექტების, მაშინ ამან უკვე იცის რომ აიტემი არის იმ კლასის ობიექტი და იმ კლასს აქვს ორი ველი. და ის ორი ველი ამან უკვე იცის რა ორი ველიც, ამიტომ წერტილის მერე მეუნება რომ არის ან ეს. მაგრამ შენ თუ თავიდანვე არ უთხარი რომ შენი მოდელი არის ესა და ეს, მაშინ ამან არ იცის რა მიუვა აქ. შეიძლება ამ კლასის ობიექტები იყოს, შეიძლება იმ კლასის ობიექტები იყოს. ანუ არ იცის რა კლასის ობიექტებია. ან ვაფშე არ იცის ლისტია თუ რა არის. იცის რომ მოდელში არის ის, რაც შენ აი აქ home controller-ში ჩაუწერე return-ში. მიხვდით? ეს სხვაობაა მხოლოდ ამ ორ შორის. რა თქმა უნდა, თუ მოდელს თავიდანვე გაუწერთ, თქვენთვისაც მარტივი გასაგები იქნება, კოჩიო ჩაიხედებით, მიხვდები ეს view ამ view-ში რა მოდის საერთოდ იქიდან, ზევიდან რა ჩამოდის, რომ რას უნდა მოუვაროს. ესე რომ თქვა. ხო? მე მოგზაურობ კითხვა რა. დავაი. უკვე გამოსალებთ, ჩემ დასკოს ფანერად არის და აი, კითხვა ეს როგორ გამოუშვა რა. რა უნდა გაუშვას? აი ეს ხომ უნდა გავუშვათ ახლა, ხო. რომ ის ამოვაგდოს როგორც შენთან გამოვაგდო და რას უნდა დავჭირო? არა, შეიძლება. იმიტომ რომ ერორია რაღაცა. ერორია შენთან რაღაცეები. არა და ამიტომ შაბლონი გაუშვი? შაბლონი რო ხო. ერორებულია პროცესი. სავარაუდოდ რაღაცები, არა, იმიტომ რომ აქ ვიზუალი ცოტა სხვანაირადაა და მაგის გრაფიკა რა. ამას მოუვით, პრობლემა არა. გუგლის საშუალებით. თუ დარჩები ლექციის მერე. კი, დავჭერ. მოუვართ. ალე CSS-ი მან როგორ უნდა ჩაწერო? ესე იგი, შეგიძლია CSS-ი ჩაწერო აი აქ. ესე, ანუ style tag-ი გააკეთო და შიგ ჩაყარო CSS-ის ტიპები. როგორც HTML-ში აკეთებდი, ან შეგიძლია გააკეთო ცალკე მედიაში კონტენტში უკრით ხოლმე. styles, tags კი. ანუ ეს ხო, ეს ხო, არა, ანუ სულ სამნაირი გვაქვს, ესე იგი შეგვიძლია inline სტილები გავაკეთოთ, ტაგებში ნით უწეროთ, მეორეა ესეთი და მესამეა ცალკე ფაილი. ყველაზე კარგი არის ცალკე ფაილი. აი ნახე, ხო და შეგიძლია შენ head-ი დაამატო, ან შეგიძლია head-ი არ დაამატო და პირდაპირ გადმოვაგდო, მაგალითად ეს. როგორ? არ არის, თუ CSS-ი არ გავუკეთე, როგორ არის გასწრებული? ანუ თუ ის გადავაქვს CSS-ი. კი? თუ შენ გამზადებული ფრონტი გაქვს და გინდა რომ შიგ ჩასვა ანუ შიგ ჩასვა რაღაცა ბაზიდან წამოღებული ინფორმაცია, აღგებით C#-ში დაწერ, მე იქიდან გამოვატან view-ში და view-ში ჩაწერ, სად რა უნდა გააკეთო. თუ გამზადებული აქვს, რა თქმა უნდა, არ გიწევს. ანუ მე რომ ეხლა მყავდეს front-end developer, რომელიც გამიზადებს ფრონტის მხარეს, იმას ჩავაკოპირებ აქ. ეგრე ავაწყე ეხლა ერთი გვერდი შაბლონი ვიპოვე, ის შაბლონი ჩავაკოპირე აქ და მე ბექიდან რაღაცები გამოვიტანე და გამოვაჩინე და всё. ხო, მაგრამ Invis-დან ხო ვერ წამოიღებ იმას. ანუ Invis-ის პროექტს აკეთებ აქ, Sublime-ში ხო ვერ აკეთებ. Sublime-ში აკეთებ უბრალოდ front-ს. იქ შეგიძლია აწყო front-ი, მე ის front-ი წამოიღო აქ, view-ებში ჩააკოპირო და მე კონკრეტულ ადგილებში ინფორმაცია ბაზიდან წამოღებული გამოვაჩინე. ეგ არის და ეგ.
ფრონტი ამაში ცოტა მძიმეა ვიზუალი, მაგრამ შეგიძლია რა თქმა უნდა ამაში წავწე. დამიჯერ JavaScript ელემენტებს შევუდგეთ, სამაზე მაგარი ედიტორი არც ერთი არ. აი, მოკლედ კოტე შენ რო დამისვი კითხვა, ესე შეგიძლია გააკეთო, ან შეგიძლია ჰედი შენ თვითონ დაამატო. მაგრამ ამ ჰედზე გეუბნება რომ რაში უნდა იჯდესო? title უნდა გქონდეს. всё. და კიდე არის C# შეგიძლია ჰედი გააკეთო. გამო ორი ჰედი ექნება. ხო, იმას სადაც layouts ჰედი აქვს, კიდე ორი ჰედი ექნება. ის head section head როგორი წერება ისე? ხო, აღარ მახსოვს, რაღაცნაირად არის, მაგას ვნახავთ მე დროთა განმავლობაში რა. ეს head-ი ეხა არის რეალურად layout-ში ამის head-ი, აი. და მაგიტოა რომ აქ რაც წერია ის მიაქვს იქ. ეხა რაც შეეხება viewback titles. ნახეთ რა ხდება, ყველა view-ში რო შედიხართ, აქ წერია რომ viewback title-ი არის homepage-ის ტოლი. ანუ viewback title-ში, ანუ viewback-ი შევქმენი ისა view-ში, აი C# კოდში და შიგ ჩავაგდე homepage. შემდეგ layout-ში უყურებთ რომ წერია, რომ title-ში გამოაჩინე რაც წერია viewback title-ში და მიამატე my ASP.NET application, ხო? ეხლა რო გაუშვა ეს, ნახეთ view ისა title-ში რას მიწერს about-ი წამოიღო და ამას მე მიავა my ASP.NET application. ანუ აქედან კი, ანუ აქედან ის დასკვნა შეგიძლიათ გამოიტანოთ, რომ viewback title-ი არის შექმნილი თვითონ view-ში. აქ რო ჩავწერო შესახებ. კი. მაშინ ადგები და აი layout-ში ამ layout-ში ვაფშე წაშლი titles და ყველა გვერდს ცალკე titles გავუკეთე. მაგრამ შეგვიძლია ესე გააკეთო. ხო, ანუ რაც ანანო თქვა, რომ თუ რაღაც ერთი საერთო სახელი იქნება, უფრო კარგი იქნება. რომ დასაქმის დროს ანუ ყველგან რო ერთი და იგივე სახელი გქონდეს და მე რაღაცას ამატებდე. ხო. ეხლა რო გავუშვა about-ზე რო გადავა, წამოიღებს არც არაფერს. ოკეი. აქ წამოიღო შესაძლოა, როგორც ჩანს ზევით არ გადამიკეთებია. ეს დავა კომენტარი და რა წამოიღებდა. კი. მაგასაც გაჩვენ. აი შესახებ და რაღაც. ესე იგი, დაკომენტარება ისა Razor-ში არის ესე, ძაღლუკა, ფიფქი და მე ფიფქი ძაღლუკა. აქ რაც ჩავტერ არის კომენტარი. ასე შეიძლება ძაღლუკა. კი. კი. ასევე კიდე ერთი რაღაცას გაჩვენებთ, ანუ სტაილში ხო გაქვთ ხოლმე ისეთი ტაგები, რომელსაც წინ აქვს ძაღლუკა. მაგალითად, რომელი? ხო, media query, კიდე keyframe, კიდე არის font face-ი. ანუ ეს რაც შეეხება HTML-ს, ანუ გვაქვს რაღაც ტაგები, რომელსაც წინ სჭირდება ძაღლუკა. მაგალითად, ერთ-ერთი ესეთი არის font face. ესე იწერება? ანუ ამ შემთხვევაში, ეხლა ლოგიკურად ეს font face ამას არ იქვამს C#-ის იმათ რა ქვია, კოდად და ვერ იგებს საერთოდ რა წერია. ამიტომ წინ უნდა კიდე ერთი ძაღლუკა, რომ უგულვებელ ყოს C# კოდი და წინ თუ კიდე ერთ ძაღლუკას დავუწერთ, იმის შემდეგ რაც მოდის, იმას არ იქვამს უკვე ჩვეულებრივ იმათ რა. ანუ ორი ძაღლუკა უნდა, რომ ეს ძაღლუკა გაუგულვებელ ყოს, ესე რომ ვთქვათ. ანუ სამი კიდე ერთი არა, всё, ეს არის. აი? მესამე უკვე არ ვიცი რა იქნება, რაღაც უშასი იქნება, ანუ რაღაც საშინელება. ეს type text როგორ რატო არის მოშება, რატო არ ხდება? აი რატომღაც კარგავს ხოლმე ინტერესს, მე ახლა ისე ვალურჩებს. type text ანუ ამისთვის მთელი ის არის Razor-ი, ანუ მთელი ეს ფაილი. შენ თუ ცალკე გააკეთე CSS, იქ უკვე აღარ გიწევს ორი ცალი იმის წერა. მიხვდები? აქ უკვე ჩვეულებრივად წერა. ან ეს რაც შეეხება ცალკე CSS-ის ფაილს. მაგრამ შენ თუ Razor-ში დგეხარ, იქ ძაღლუკა იმისთვის არის C#-ის აღნიშნული სიმბოლო, ანუ всё. მან წდება вообще ყველაფერი. ინლაინში ჩაწერილი იმას აქვს, ისაც ჩვეულებრივად ხედავს, რომ არის უფრო inline სტილი. inline სტილში გულისხმობ შენ აი, ამას სიტყვაზე H-ს რო ჩაუწერო style და რა. კი, ჩვეულებრივი HTML-ის ის არის რა. მიხვდით? ეხლა რაც შეეხება რა თქმა უნდა დავუწყო. აი ეხლა აქ შენ ლინკი რა არის.
ესე იგი, action link-ი არის იგივე A. ოღონდ ეს action link-ი არის HTML. მოკლედ Razor-ის ნაწილი არის HTML კლასის HTML helper-ებს ეძახიან უბრალოდ. და ეს HTML helper-ები არის რეალურად C# კოდი, რომელიც შემდეგ რენდერდება როგორც HTML-ის კოდი. ანუ ეს action link-ი არის ჩვეულებრივი A ტაგი, რომელიც რენდერდება როგორც A ტაგი, აი რომ ნახოთ ახლა მაგალითად, ეს ხო არის home index home. აი home-ზე რომ ნახოთ, ეს home-ი არის ჩვეულებრივი A. აი ჩვეულებრივი A. ოღონდ ახლა ნახეთ ეს რითი ანუ რა ის არის რა ქვია. როგორ უნდა ჩავწეროთ? ანუ პირველი home-ი არის სახელი, რაც უნდა ეწეროს. ერთმანეთზე გადალინკული ეგრე? ტექსტი, შემდეგი არის action-ი და იმის შემდეგი არის კონტროლერი. ანუ ემის ლინკი აეწყობა ესე. ეს სიტყვა მიილინკება home index-ზე. ხო? ეხლა აქ შემოვიდეთ და დავარეფრეშოთ, აი ეს home-ი გადაგეცემ თავარად და ეს ისე იქნება მილინკული home index-ზე. ეს ცოტა უფრო რთული action link-ია, პარამეტრები აქვს, კლასტერ რაღაცები. ამას მოდი მე შევეხოთ. ფარშალებსაც მე შევეხოთ. და ეხლა მოდი გადავიდეთ ჩვენ ხო ინფორმაცია წავიღეთ კონტროლერიდან view-ში. ეხლა მოდი view-დან წავიღოთ კონტროლერში. ანუ გავაკეთოთ რაღაცა მარტივი, ოღონდ სანამ ამ ყველაფერს გავაკეთოთ, მოდი ეს პროექტი გავთიშოთ და ჩვენი ახალი ცარიელი ავაწყოთ და იქ ვნახოთ როგორ ხდება უკვე კონტროლერების და არა bootstrap-ი ნახე გაჩვენებ. bootstrap-ი იქნება, მაგრამ შაბლონი ვაფშე აღარ იქნება, აი აბსოლუტურად ცარიელი იქნება. ხო. ლაშა ასაკეთებს იცი ყველა ვინ? ლაშა თეზოზე შენ ყოფილი. ხო. ანუ ყველა გვერდს თავისი CSS უთითავს, ეგრეთ როცა ფონტს უწყობ ხოლმე რა, იდეაში მე ცალკევა ვაკეთებ. ლაშა თეზოზე შენთან რა უნდა? სამსახური მოვიდა. სამსახური არა პოსტარაც გააკეთებს, ანუ ყველა გვერდს უთითავს თავისი CSS ფაილს, ანუ მაგალითად ინდექსზე თუ მაქვს რაღაცა HTML სტილები, ის სტილები აღარ არის სხვის იმაში, იმას თავისი აქვს და რატო? ვითომ ეგრე უფრო სწრაფია, მაგრამ ჩემი ერთხელი თუ იქნება CSS layout-ში უფრო სწრაფი იქნება ლოგიკურად, ანუ არ ვიცი ხა, მაგრამ layout-ში თუ ჩააგდებს კი. ეგ უთხარი მაგას? კი, მაგრამ თავისაზე გაჭირდება. მაშინ გავუკეთე თავის. ანუ მილიწამებით იქნება სწრაფი, როგორ უნდა დაუმტკიცო, არ ვიცი, მაგრამ იმის თქმა უნდა და მე რომ მაგალითად Google Analytics მაგას ცუდად აიყოს, მაგრამ Google Analytics თუ ბევრი CSS ერთდროულად მაქვს, მაშინ ხედავს ცუდად. ამ შემთხვევაში ერთი წამოიღოს. ანუ თუ რაღაცა სტილები მეორდება ყველა გვერდზე და იმას თუ ერთ ფაილში გავიტანე. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა თუ და იმ CSS-ებს თუ ერთ ფაილში გაიტან და იმ ერთ ფაილში თუ layout-ში მილინკავ, იმ layout-ი რომელიც ყველა გვერდზე მეორდება, რა თქმა უნდა, უფრო კაი იქნება და ესეც არის. შაბლონშიც მასია გაკეთებული. მაგას? იმიტომ რომ მინიმიზება ერთ ხაზზე წერს ვაფშე მთელ CSS და ეგრევე კითხულობს რა. და გავუკეთე მინიმიზება რა პრობლემაა? აი არ უნდა ეგრეთ. მაშინ უგავუკეთე მინიმიზებას. ორი კონტროლი მინიმიზებული ერთი არ არა. მინიმიზებული ჩავხდა ის კონტროლი უზრუნველად და ემსი თვითონაც გაუკეთეს მინიმიზება რაღაცა თუ ჩავურთე ალბათ კი. კი, რაღაც ისა ბიბლიოთეკა კი, კაცო, იქ დეველოპინგში შენ ჩაწერ და მინიმიზებულ დაიკ. მაიგ ეგეთები კი. ესე იგი, ახლა აქ მოვნიშნავ empty-ს და აქ მოვნიშნავ MVC-ს. და OK-ს რო დავუწევი, შეიქმნება აბსოლუტურად ცარიელი MVC-ს პროექტი, რომელშიც საერთოდ არ იქნება კონტროლერები და არც view-ები, აი აბსოლუტურად ყველაფერი ცარიელი. ერთი abstract-ში ის default კლასი road configure-აც არის, ის მაქვს. და აქ არის home ისევ index-ი, ანუ default-ად. ეხლა მე თვითონ დავამატებ controllers-ს. დავამატებ home controllers. აი ესე edit და შემდეგ controller. და აი ამ სახელში ავირჩევ empty controllers, ანუ არანაირი მეთოდები რო გაკეთებული იყოს არ მინდა აბსოლუტურად ცარიელი. და სახელში წინ დავწერ homes. და კონტროლერი ავტომატურად თვითონ უკვე წერია. ისე სალომე შენ თან ცდილობ რომ გააკეთო? ხო. ჯობს რომ იყო. თან მან ცოტა სხვანაირი იქნება. ერთად გავარჩიოთ მე.
და ანუ ამ კონტროლერის სახელში წირო ჩავწერე home ეს სიტყვა კონტროლერი ავტომატურად დამიტოვა თვითონ და ამას დავტოვებ და დავაწვევი add-ს. ეხლა შემიქმნის კონტროლერს, რომელშიც მაინც ჩავწერა დეფოლტად index მეთოდი. უბრალოდ view-ებში რო შევდივართ, აქ გამიკეთა home კონტროლერისთვის home folder-ი, მაგრამ შიგნით view არ არის ჩაგდებული, იმიტომ რომ ჯერ მე არ დამიმატებია view ამ იმისთვის, რა ქვია, მეთოდისთვის. ეხლა დავაწვევი მარჯვენა ღილაკით და ვეტყვი რომ დამიმატე ახალი view. ვეტყვი რომ view-ს სახელი არის index-ი, empty-ა, ანუ ცარიელია, არაფერი მოდელი არ აქვს და არც ლისტი არ მინდა რომ გამომიჩნიოს ამი უნდა არც არაფერი. ის შაბლონური view-ებია, იმებსაც გავივლით და მოდი ბარი მე გენი გავიაროთ და ის მერე გავიაროთ. ანუ ვეტყვი რომ იყოს ლისტის view. ანუ ლისტის გამოსაჩენი view მინდაო ესეთ რაღაც უთხარი. partial view არ არის და partial view რა არის ამას მერე გეტყვით და layout-ი user layout page აქ სიცარიელია და leave empty if it's set ანუ razor ამასაც გაჩვენებთ მერე, მაგრამ ჯერ მოდი რა ვქნათ წინ. ისევ იგივე გავაკეთოთ, ანუ ავდგეთ მოდელებში რამე კლასი შევქმნათ და იმის ლისტი ჩავაგდოთ აქ. და ეხლა გეტყვით რატო. ანუ მოდელებში დავამატოთ კლასი, ამას დავარქვათ ქარი და ამ ქარში იყოს ერთ-ერთი რაღაც name ან მოდელი. არა მოდელი შეგვიძლია. კაი იყოს რატო უნდა გვერდოს. model folder-ში არის კლასი ქარი, რომლის ერთ-ერთი ველი არის მოდელი. ანუ იმ მოდელთან არაფერს ხვალ არა, მანქანის მოდელზე ვსაუბრობ. და ეხლა რომ დავამატებ add views, აქ რო ავირჩევ რომ მინდა შაბლონური template-ის view, რომელთაც მინდა რომ გამომიჩნოს ლისტი, შემდეგ model class-ში მთხოვს რომ რაღაცა უნდა ავირჩიო. ანუ აქ მე ნახეთ რა უნდა უთხრა, აქ მე უნდა უთხრა რომ მინდა რაც ეგან გავიმეორე, ანუ შაბლონი ლისტის გამოსაჩენად და ეს ლისტი არის car ტიპის. გეტყვით? და ეხლა რო აქ დავაწვევი add-ს, ავტომატურად შემიქმნის წერა რაც მე ვწერე იქით. table და რაღაცა. აი ესე იგი ზევით მითხრა რომ ეს არის აინამერებლი ამ models car-ის, ანუ ლისტი არის, კონტეინერია, უბრალოდ კოლექცია ამ car კლასის ობიექტების. შემდეგ წერია ნუ title-ი, მე ავტომატურად დაწერა რახან index view-ზე ვარ, h-ში ჩამწერა index-ი. შემდეგ p-ში გამიკეთა ხო, ლინკი გამიკეთა, ანუ a tag-ის ტიპი გამიკეთა, რომ ერთ მე გეტყვით და create controller-ზე გადავყავარ. ამ create new ღილაკს. ხო? და მე გამიკეთა table-ი, იმ table-ში გამიკეთა th-ი, th ნახე როგორი HTML ჰერფერია display name for და წერია model. ანუ აი ამ სახელს დაარქმევს th-ში ჩააგდებს, მოკლედ ამ სიტყვა models. და შემდეგ წერია რომ for-ში დაატრიალე ამ კოლექციაშიო და display ეხა display name for კი არა, უკვე display for არის. გამოაჩინეო აი ამ item-ის მოდელში რაც წერია ისო. ანუ მანქანის მოდელი. და მე არის action link-ები გაკეთებული edit-ისთვის, details-ის და delete-ისთვის. ეხლა ამ ქარში რამის ჩავაგდებ. ჩართული. Sorry, გამახსენდა რატომაც. ანუ უბრალოდ ახალი ობიექტი გავაკეთე, მოდელი გავუწერე და ჩავარდი და ახალი ობიექტი გავაკეთე, მოდელი გავუწერე და ჩავარდი ამ ლისტში. მე ლისტს დავაბრუნებ. და ეხლა რომ გავუშვებ, თვითონ გავაკეთებს ყველაფერს.
აი ესეთი ფორმა გამოვიტანა. ესე იგი აქ დააწერა მოდელი. ერთი რა არ მახსოვს იცი? აბა აქ მე უნდა გავუწერო კლასში და ქართულად გამოვიტანს მე აქეთ. ან მოდელი დავუდობ. ესე ეგრეა. არა, ერთ წამი მე მაინტერესებს უბრალოდ ხო არ გაქვს. ადრე სადე რაღაცა და აი კლასში დავუწერე და შენ ამბობ აქედან რო გავუწერო? აი ესე იწერება? თუ როგორ იწერება გახსოვს? ანოტაციების ჩართვა. კაი, დავიგიდოთ რომ ვითარ. თუ რამეა ბოლო აქ ავდგებით და დავწერთ მოდელი და ეგ არის. ანუ ეს მივხვდით რა გავაკეთეთ? სახელი იქნება უბრალოდ ზევით მოდელი. მეც რა მეტაქსერებს. აი აქ edit details და delete-ს ავტომატურად გამიკეთა თვითონ შაბლონმა. იმიტომ რომ ამ მონაცემების დაედიტებისთვის detail-ის ანახავდა და წაშლისთვის. არა, იმიტომ რომ არ მაქვს შექმნილი არც edit კონტროლერი, არც delete, უბრალოდ ამ შემთხვევაში edit მეთოდი. არც delete და არც details. შეკათა როცა ამის თავს ბუსტრაპით უწყობ, ხო, ბუსტრაპით უწყობ, ხომ რაღაც მარტივს. ანუ ძრავი არ გაქვს. აი ეს არის ძრავი შაბლონს გავუკეთებ და მე edit და delete ყოველთვის ერთ ეგივე. ეხლა ნახეთ რაც შეეხება ამებს. ესე იგი, თუ action link-ში შენ წერ უბრალოდ პირდაპირ create და მე აღარ უწერ controllers, ეს ნიშნავს, რომ არის მეთოდი create. და ხო, და ანუ იგივე controller-ში, ანუ home-ში. ანუ რას გულისხმობ? ესე იგი, მე რო ამ ღილაკს დავაწვევი, გადამიყვანს home-ში create მეთოდს. ნახე, ანუ ეს, ანუ რა მინდოდა ამით მე თქვა, რომ ეს create არის მეთოდი და არა controller. თუ ამას შენ მერე გაუწერ კონტროლერსაც აი აქ და სიტყვაზე კონტროლერი იყოს new კონტროლერი იყოს სიტყვაზე. ხო? ეხლა ნახე, ეს რო დავარეფრეშო, უკარო გადავიდე დავარეფრეშო. ამას რო დავაწვევი, გადავიყოს new კონტროლერში create მეთოდს. უბრალოდ ეხლა შექმნილი არც ერთი კონტროლერი და არც ერთი მეთოდი არაა და ამიტომ არ გადავყავ. home-ში იმიტოსავს, რომ იგივე, ანუ რა კონტროლერშიც ვარ, იმ კონტროლერში თუ რომელიმე view-ში გავაკეთე action link და იქ კონტროლერი არ გაუწერე, იგივე კონტროლერში დაიწყებს ძებნას. ეხლა home-ში ვარ და მაგით, კი. ეხლა რაც წეგან დამოვიწყდა, უნდა მეთქვა და რაც არ მეთქვია. ანუ link-ში რომ მარტო კონტროლერი ჩაწერო და რო არ ჩაუწერო მეთოდი. გადაიყვანს ინდექსი. მიხვდით? თუ არა? default-ი. ხო, ანუ სხვა კონტროლერიც რო გავაკეთო, ეხლა ნახეთ. გავაკეთე ახალი კონტროლერი, რომელსაც დავარქვი statistic სიტყვაზე. ანუ default-ად ხო არის ინდექსი გაკეთებული. მე რო აქ ჩავწერო statistic ხო, view არ მაქვს მიგმული, მაგრამ წამიყვანა ინდექსი. ხო? ეს რატო ამოვაგდო, მიხვდით? იმიტომ რომ აი ამაზე add view-თი არ დამემატები აბსოლუტურად არაფერი. ეხლა ამას რომ ამას დავამატო, არაფერი არ აქვს დამატებული. ანუ ამით იმის თქმა მინდოდა, რომ უბრალოდ უწერია მხოლოდ კონტროლერის სახელი, default-ი სადაც მიყავს, არის ინდექსი. ეხლა არ გაუშვა, იმიტომ რომ სხვა localhost-ზე მივაბი და ასე შემდეგ. ეხლა გადავალ home-ზე და მე რომ მოვინდომებ statistic-ზე გადასვლას, გადამიყვანს statistic-ის ინდექსი. ანუ თუ არ მივწერა view, ეძებს ინდექსი. გიო, რა კითხვა გქონდა? აქ რომელი მარკაპი ჩაყარჭირება მაგაზე? ანუ გადადებული მარკაპი. აი ჩააკოპირებ. მაგაში აკოპირებ პირდაპირ. layout-ში გამოქვს რაცა layout-ში და რაც განსხვავებულია, იმას ვაკოპირებ აქ. ეგ არის და ეგ. და სტილებს არ გრევს არაფერს, როგორც ჩვეულებრივი იქცევა სხვა სიტყვაზე. ეგ view-ებში ნიშნავს. markup-ი კი, markup-ს ნიშნავს, რომ HTML-ის კოდი თუ ანუ მე თუ გიორგიმ დამიწერა front-ის კოდი და მომცა front-ის გვერდები, ანუ მე გიორგის არ ვეთქვი, რომ MVC-ში ამიწყება. თუ MVC-იც იცის, ამიწყობს, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ მომცა ამის შემდეგ აწყობს კი, მაგრამ თუ ვიღაცას მისცა უბრალოდ front-ი გამზადებული, ის ტიპი ავდგება, layout-ში ჩააკოპირებს იმას, რაც უნდა იყოს layout-ში, კონკრეტულ გვერდებზე ჩააკოპირებს იმას, რაც იმ კონკრეტულ გვერდებზე უნდა იქნეს და მე აღდგება და back-ს დაწერს და რაც უნდა რომ გამოაჩინოს front-ში, იმებს გამოვიტანს წინ და ეგ არის. ამისი თუ home-ის? არა, ამის.
ამისი თუ ამ home-ის. ხო, ჩვენ ცარიელი ავიღეთ და ცარიელი რო ავიღეთ view აი ეს h-ო. შექმნით. კი, მაგრამ ეგ მაგის თქმა დავავიწყდა კიდე layout-ი მაინც გამიკეთა და default-ი menu მაინც დამიგდო. ანუ მე პირველივე index მე გვერდი რო დავამატე home-ში, იმ მომენტში გამიკეთა ამან shared folder-ი და შიგ ჩამაგდო default layout-ი. იმიტომ რომ როგორი empty-ც არ უნდა იყოს MVC-ის პროექტი, მაინც მოყვება bootstrap-ის სტილები. და ეს ჩვეულებრივად კორექტირებადია და შეიძლება შევწყვეტ. რა თქმა უნდა, შეიძლება უფრო წაშალო. Შეგიძლია მაგალითად გვერდს საერთო layout-ი გაუთიშო. ნახე როგორ აი აქ ეტყვი რომ layout-ი იყოს ნალი. და ეხა ამ გვერდს რო ჩართავ, ამას layout-ი არ ექნება. და აბა კითხვა გაგიჩნდებოდათ რომ საიდან ეუბნებაო რომ ქვედატირე layout-ი უნდა იყოს ყველა გვერდის default layout-იო. ეს ყველაფერი წერია view start CSHTML-ში. აქ უწერია რომ ყველა გვერდის layout-ი იყოს views share-ში რო გდია layout-ი ის ფაილი. თუ შენ ამას ვაფშე გაუთიშე ეს, ასევე აქაც უთხრა რომ ნალი იყოსო, აბსოლუტურად არც გვერდს layout-ი არ ექნება. layout-ში წერია bootstrap-ის ანუ ეხა იმიტომ არა ნახე. ანუ layout-ი არ ექნება ნიშნავს რომ აი ეს რაღაცა default სტილები და ასევე default კოდი რაც იყო menus კოდი რაც იყო footer-ის კოდი არც ერთ გვერდზე არ ჩაითვირთება. ანუ მე layout-ში ხომ მქონდა შემოტანილი, აი მარტივად რო გაჩვენო ეხა. bootstrap-ი მქონდა აქ შემოტანილი. ხო? bootstrap-ში წერია რომ აი ამ ინდექსში კლასი table-ი წერია bootstrap-ში. და რახან ხედავს რომ აქ ის მიწერია table-ი და ეს table-ი არის bootstrap-ში სტილი, იმის სტილის tables მიკეთებდა აქ ლამაზ იმას რომ მიკეთებდა, ხო გახსოვს? და ეხა რახან მე გაუთიშე layout-ი, ასევე ეს ვეღარ ხედავს იმ bootstrap-ის იმას, ფაილს, იმიტომ რომ ლინკი შემოტანილი არ არის და იმ bootstrap-ში რო ეწერა table კლასი, იმ table კლასსაც ვეღარ ხედავს. ამიტომ უსტილოდ უბრალოდ დამიგდო რაც ჩვეულებრივი table-ი არის ყველანაირი სტილის გარეშე. ანუ layout-ი გაუთიშე ამით, ანუ ის menus გამითი გაუთიშე. რა მაგას ეგ ჰეჩი რაც არის, მიცემული მაგიებს თიშავს, ხო? არა, ეხა ხო layout-ი ჩაუთიშე ვაფშე. JavaScript-ს გადიშე. აი იმ ფაილს ვაფშე არც შეეხება საერთოდ. და JavaScript რო ბოდის თავზე და ბოლოში დავაგდო, page-ის ბოლოში მაგ. ნახე, მოკლედ, ეხა ნახე, აი ამ layout-ს საერთოდ არ ჩამიტვირთავს. ნიშნავს რომ რაც აქ წერია, იმას საერთოდ არ გახსნის იქ. აქ სადაც არ უნდა წაიღო ის შენი ლინკი, იქ მაინც ვერ დაინახავს. მაშინ უნდა ადგე და შეიძლება თვითონ view-ში შეწეროს. რა თქმა უნდა, შეგიძლია რომ მაგალითად ამ იმაში რა ქვია, ამ რაც ქვია რა, ამ view-ში შეგიძლია ცალკე შემოიტანო ეს bootstrap-ის სტილი და ეხა უკვე სტილი დაუბრუნდება. მარტო ამ გვერდზე შემოიტანა ამ სტილს, მიხვდი? შენ layout-ში არ ჩაგდებ. მაგალითად, თუ შენ გაქვს რაიმე გვერდი და იმ რაიმე გვერდზე იყებენ რაიმე სპეციფიურ სტილს, აი რაღაცა გიორგი მახსენა, შეგიძლია რომ იმ სპეციფიური სტილის ლინკი შეიტანო მარტო კონკრეტულ იმ გვერდზე და არა layout-ში, რომ სხვებზე თუ რამე სხვა გვერდზე შევა და იმ გვერდს ის სტილი არ ჭირდება, layout-ის დროს ხო მაინც დაიწყებს ჩამოტვირთვას ლინკით, ხო? ზედმეტი ის დრო რო არ დახარჯოს რა და ზედმეტი ფაილები რო არ თვითოს. ამიტომ ეგ გაქვს ეგ მაგის საშუალება რომ შეგიძლია რაღაც კონკრეტულ გვერდზე რაღაც კონკრეტული სტილი ჩავტვირთო ლინკით, ანუ რასაც ვლაპარაკობ ხო ხვდებით ფრონტში ხო ისწავლეთ. ხო. გიო რა გა? ანუ წელა მენიუ რო დაწერილი. პირველი აღწერა ეწერა რა მენიუს იმას ბატონს რაც ხო? გქონდეს, მეორე არის რაც გამოჩნდება ლინკში. არა, მეორე რაც მილინკება. ისა მეთოდი და მე არის კონტროლერი. და მე უკვე რაც გამოჩნდება ზემოთ ლინკში. არა, ნახე, ანუ აი აქ ამაზე ამბობ, create new create ამაზე, ხო? მენიუს ლინკებზე გეუბნები. ეგ იყო. იგივე იყო, აი ნახე. ან create გამოჩნდება. ამას არა, აი მარტო ერთი აქვს, ეგაც application name-ია მილინკური. აი ეს რო ავიღოთ. ხო, აი create მაგალითზე რო ნახოთ. ნახე, ეს არის რაც მილინკება სიტყვა. ეს არის რომელ მეთოდზეც მიილინკება და ამის შემდეგ რო არის ის რომელ კონტროლერზეც მიილინკება. ანუ ლინკი ხო ესეთია controller/method. ხო. და ამ action link-ში პირველი პარამეტრი არის სიტყვა რაც მიილინკება, მეორე არის action-ი, მესამე არის controller. ჩვეულებრივ რო დაუწერო home controller-ი, home-ის create-ზე წაიყვანს. ეხლა ამ შემთხვევაში თავის კონტროლერის
ამ შემთხვევაში თუ კონტროლერი არ უწერია, დეფოლტად რომელ კონტროლერშიც ეს view-ა, იმ კონტროლერს აიღებს. შობელ კონტროლერს თუ რაღაც ქვია. ხო? ესე იგი, post-ის და get შორის განსხვავება იცით? ხო, კაი, მოკლედ, შემდეგზე ეგ ვნახოთ და შემდეგზე მარტივი ფორმა ავაწყოთ, იქ რაღაც მონაცემები შევყაროთ და ჩავწეროთ და submit-ს რო დავაწვევით, რაღაც კონკრეტულ კონტროლერში წავიღოთ. და შემდეგზეც მე მგონი მოვასწრებთ, გავაკეთებთ ბაზას და იმ ფორმას რო ავაწყობთ, იმ ფორმაში რაღაცები ჩაწერს და submit-ს რო დააწვევა, რაღაც გვერდზე წავიყვანოთ და იმ გვერდზე იმას ამქნათ, რა ქვია, იმ გვერდზე გავაკეთოთ ის, რომ ის მონაცემები ნახოს და ბაზაში ჩაალაგოს. კითხვა აბა კიდე რამე თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით, გავიაროთ ეხლა. ეს აი, დავალება არ გექნებათ არაფერი. ვიდეოს უყურეთ კარგად და დავალება არის, ანუ დავალება როგორ არ გექნებათ. რაც ახლა ამ ვიდეოში გავაკეთე, თქვენ პროექტი უნდა გახსნათ და იგივე ყველაფერი უნდა იჩალიჩოთ იქ. ეგაა დავალება.